შემოსავლების სამსახურში რეორგანიზაცია გამოცხადდა. რეორგანიზაციის ფარგლებში სამსახურის ყველა თანამშრომელს შესაბამის განცხადებაზე ხელი უკვე მოაწერინეს. ინფორმაცია საქმის კურს შემოსავლების სამსახურში დაუდასტურეს. მათი ცნობით პროცესი აგვისტოს ბოლომდე დასრულდება. ამასთან საქმის კურსის ინფორმაციით უწყების საბაჟოს და აუდიტის დეპარტამენტის უფროსები სამსახურიდან გათავისუფლდნენ, თუმცა ამ ინფორმაციას შემოსავლების სამსახურში არ ადასტურებენ. შემოსავლების სამსახურის საბაჟო დეპარტამენტის უფროსის თანამდებობას ვლადიმერ ხუნდაძე იკავებს, ხოლო აუდიტის დეპარტამენტს ბაქარ დევთარიანი ხელმძღვანელობს. მშვიდობის გუშინ დავაანონსეთ და ამ ამბავს მივყვებით კიდეც კომპანია RMG-მ სასტუმრო რუმში გარემოს დაცვითი პროგრამის პრეზენტაცია გამართა, როგორც გაირკვა მენეჯმენტისთვის გარემოს დაცვითი მიმართულება 2016 წლიდან დაწყებული მოკვლევის შემდეგ პრიორიტეტულ საკითხად იქცა. საკითხის შესწავლისთვის კომპანიამ საერთაშორისო ტენდერის გამოაცხადა და სამთო მოპოვებით დარგში გარემოს დაცვითი საკითხების საკონსულტაციო საერთაშორისო კომპანია Golder Associates შეარჩია. დაქირავებულმა კომპანიამ შედეგი მალევე რამდენიმე თვეში დადო, ხოლო მისი გაზიარება საზოგადოებისთვის და დაინტერესებული პირებისთვის გუშინვე მოხდა. როგორც RMG სტრატეგიული განვითარების დირექტორი ამბობს, Golder Associates სპეციალისტებთან ერთად შემუშავებულია სისტემური მიდგომა, რომელიც არამხოლოდ მიმდინარე, არამედ მომავალ გამოწვევებთან გამკლავებაშიც დაეხმარებათ. პრეზენტაციაზე სამინისტრო სტუმრის სტატუსით იყო წარმოდგენილი, მან ასევე ისაუბრა სამინისტროსა და კომპანიის ურთიერთობაზეც. ამ ეტაპზე კომპანიასთან მიუყოფებით არაერთ სამართლებრივ ურთიერთობაში კომპანიას არაერთი გონივრული ვადა აქვს განსაზღვრული, საუბარი ეხება როგორც შლამსაცავების მოწყობასა და სწორ ოპერირებას, ასევე საკითხი ეხება წიაღით სარგებლობას, ისე რომ მინიმუმამდე იქნეს დაყვანილი გარემოზე მიყენებული ზიანი. განაცხადა მინისტრის მოადგილე მაია ბითაძე. სწორედ მას ხედავთ ახლა კადრში კომიტეტის თავმჯდომარესთან კახა კუჭავასთან ერთად. როგორც კომპანიაში აცხადებენ, უახლოეს მომავალში დაგეგმილია RMG სამოქმედო გეგმის შემუშავება, რომელიც შემდგომში თანამედროვე ტექნოლოგიების გამოყენებით კონკრეტული პროექტების განხორციელებას ისახავს მიზნად. მათივე ინფორმაციით, შესაბამისი მოკლე, საშუალო და გრძელვადიანი სამოქმედო გეგმის და კონკრეტული პროექტების განხორციელების პროცესი იქნება ღია და გამჭვირვალე. მომწონს ამბავი, რომ ის პოინტამდე შესაძლოა რკინიგზაც მივიდეს და ამ კომპლექსს მეტრო დაუკავშირდეს. ყველაზე გასახარე ამ ამბავში ის გახლავთ, რომ თემის ინიციატორი, ჩემო ბატონო, თავად ის პოინტის მესვეურები და მენეჯმენტია, ოჯახმად, რომლებსაც სურთ მეტროს ღია წესით განვითარება და ამისთვის გარკვეულ დანახარჯებსაც გაიღებენ. გეგმის ერთ-ერთი ავტორის, მერაბ ბოლქვაძეს ინფორმაციით, სამგორიდან ან ვარკეთილიდან East Point-ში რომ გაგრძელდეს, მათ აქვთ გარკვეული მოსაზრება, რომ ეს ხაზი შეიძლება შემდგომ აეროპორტამდეც მივიდეს. მოდი ამონარიდი ვნახოთ, რას ამბობს ბატონი მერაბ ბოლქვაძე. ეს ქალაქთან ერთად კოოპერაციით უნდა მოხდეს, ჩვენ ამ წინადადებას ქალაქის ხელმძღვანელობას მივაწვდით, ამბობს ქალაქის გეგმის ერთ-ერთი ავტორი. სხვათა შორის გეგმასთან დაკავშირებით, როგორც თბილისის მერმა გუშინ რამდენიმე საკითხის კომენტირებისას განაცხადა, სწორედ ამ კვირაში დაიწყება პროცესი მისი საჯარო განხილვისა და თუ არ ვშტები 4 ლოკაცია არის უკვე მონიშნული საიმისოდ, რომ გეგმა გახდეს სპეციალისტების გარჩევის და მსჯელობის საგანი. კიდევ ერთი ამბავი, რომელიც გუშინ მივიღეთ მედია საშუალებებმა, მაგრამ მისი საქმიანი ნაწილი ცხადია გახდა ჩვენი საქმიანი დილის პროლოგის ნაწილიც. მრავალფუნქციური სავაჭრო ცენტრი, გალერეა თბილისი შემოდგომაზე რუსთაველის გამზირზე გაიხსნება. სხვათა ეს არის საუბარი ცენტრალური უნივერმაღის შენობაზე, რომელიც ასევე რეკორდულ დროში შენდება. გონი კი არ შენდება, აშენდა კიდევაც. იგი მრავალ ხელმისაწვდომ და უნიკალურ ბრენდს გააერთიანებს. სავაჭრო ცენტრში 90-ზე მეტი ადგილობრივი და საერთაშორისო ბრენდი მოიყრის თავს, მათ შორის არის Calvin Klein, Armani, Exchange, ქალისა და მამაკაცის ხაზით IKKS, Romani, უამრავია.
ახალი კონცეფციით ბრუნდებიან თბილისის ბრენდების სამყაროში. ლაკოსტი, ბენეტონი, ტრუსარდი, სტენდერსი, საუბარია თავარზე, მე მგონი რომ ყველაზე დიდი ბუმი გამოიწვია დედაქალაქში. გალერეა თბილისში გაიხსნება H&M-ის მაღაზია, რომელიც კავკასიის რეგიონში ამ ბრენდის პირველ სავაჭრო ობიექტს წარმოადგენს. გასაგებია მისი სავაჭრო სეგმენტი და ის სიხარული, რაც ახლავს თან არა მხოლოდ H&M-ის, არამედ მრავალი, რამდენიმე ათეული ბრენდის გახსნას და ხელახალ შემოსვლას თბილისის ბაზარზე. ანუ აპეშვილი უკვე ემზადება, იმიტომ რომ მზერით მჭამს. ამიტომ დროზე უნდა ვთქვა, რომ კარგია ბიზნესის აქტიურობა, რომ ძალიან კარგი და საუკეთესო შემთხვევაში სახელმწიფოს როლი ყოველთვის ის უნდა იყოს, რომ არ შეუშალოს ბიზნესის განვითარებას ხელი და შესაბამისი დოვლათის შექმნაში. დარწმუნებული ვარ, რომ იქნება ის პოინტი თუ საპარტნიორო უკაცრავად თანაინვესტირების ფონდი, ისინი შესაძლებელი ყველა ამ პროექტის ბოლომდე მიყვანას და არ შეეშლებათ ხელი სრულად გაუგებარი საკანონმდებლო თუ სხვა ტიპის რეგულაციებით. სხვა შორის ხელის შემსვლელზე კიდევ ვისაუბრებთ. ჯამში საუბარია, რომ საერთოდ საქმის კეთება რომ არ არის პრობლემა, ეგ არის ამჯერად საქმიანი დილის მთავარი თემა. ხო და რა არის ანა ლაპიაშვილის მთავარი თემა? ის ამას თავად გვეტყვის. თან იმის გათვალისწინებით, რომ 9 საათից დაიწყო. 9:04 წუთი ანა და ჰაერი გარეთ თითქმის 25 გრადუსზე უკვე გათბა. წარმოგიდგენია დღეს რა იქნება? დღის განმავლობაში საკმაოდ მაღალ ტემპერატურას ველოდებით, 35 გრადუსამდე იქნება სავარაუდოდ. ტაში მეგობრებო, ტაში. თუმცა დაწვრილებითი ამინდის პროგნოზის შესახებ ცოტა მოგვიანებით, იქამდე კი იმ საკანონმდებლო ცვლილებებზე ან საერთოდაც არანაირი ინიციატივაზე მინდა მოგახსენოთ, რომელიც პარლამენტის საგაზაფხულო სესიის დახურვის შემდეგ პრინციპში განსახილულ თემებად იქცა. შედეგებს ამ ნაწილშიც აუცილებლად დავითვლით, თუმცა იქამდე ნეტგაზეთის მიერ გამოთხოვილი მონაცემები უნდა გაგაცნოთ. ირკვევა, რომ არჩევნების შემდეგ 6 თვის განმავლობაში 88 დეპუტატს შეგახსენებთ, რომ 150 დეპუტატი იყო სხვათა შორის პარლამენტში. არც ერთი კანონპროექტის ინიცირება არ მოუხდენია, ანუ ნახევარზე ბევრად მეც. პარტიების მიხედვით რომ დავთვალოთ, აი 94 პროექტის ავტორი ქართული ოცნება იყო, ერთიანი ნაციონალური მოძრაობის წევრებმა ჯამში 15 კანონის პროექტი წარადგინეს საშემოდგომო სესიაზე, მრეწველების მხრიდან 5 იყო ინიცირებული და ევროპული საქართველოს ანგარიშზე 2 კანონპროექტის ინიცირება ხდება მხოლოდ. მართველი გუნდიდან ყველაზე მეტი კანონპროექტის ინიციატორი ეკა ბესელია და გედევან ფოფხაძე იყვნენ, ხოლო საპარლამენტო ოპოზიციიდან რომან გოცირიძე. საშემოდგომო სესიისას ეკა ბესელიას ანგარიშზე 57 საკანონმდებლო ცვლილების ინიციატივა. 10-ით ჩამორჩება მას გედევა ფოფხაძე. შემდეგ მას მოყვება დავით მათიკაშვილი უკვე 33 პროექტი და ასე შემდეგ. უკვე დასახელებული რომან გოცირიძე კი, რომელიც პირველ ათეულშიც არ არის, ოპოზიციონერებს შორის კი ლიდერია, 15 კანონპროექტის ინიცირებას ითვლის. ისიც უნდა აღვნიშნოთ, რომ ერთ კანონპროექტზე, ან კანონების თვლიან პაკეტზე საპარლამენტო უმრავლესობის წევრები ხშირად ერთად მუშაობენ. არჩევნების დღიდან საქართველოს პატრიოტთა ალიანსის დეპუტატებს კი არც ერთი კანონპროექტის ინიცირება არ მოუხდენიათ, არც ერთი კანონპროექტის ინიცირება მომხდარა არც დეპუტატ სალომე ზურაბიშვილისგანაც, რომელიც დამოუკიდებელი დეპუტატია მაჟორიტარის მანდატით. მრეწველების წევრი პარლამენტში სიმონ ნოზაძე კი ქართული ოცნების წევრებთან ერთად ერთ-ერთ პუნქტზე მუშაობდა წარდგენილ პროექტში. 5 კანონპროექტი იყო მაშინ ამ მთლიან პაკეტში მოქცეული. ესეთი ამბავია, რომ რამდენიმე სტატისტიკას დავამატებ ანასთან თქვას, რომ ქართული ოცნების 5 დეპუტატმა საუბარია ნუკრი ქანთარიას, ლერი ხაბელოვზე, შოთა ხაბარელზე, კობა კობალაძეზე და კარლო კოპალიანზე არჩევის დღიდან ერთი კანონპროექტის ინიცირებით გამოიჩინეს თავი. საუბარია საქართველოს შრომის კოდექსში ერთი დღის დამატება დიდგორობასთან დაკავშირებით, თუმცა მე არის ატეხილი ამბავი, რომ თურქეთის საელჩოს თხოვნით იმან დარეკა. როგორია? გუმრუქჩუ ლეჯვა. ხო, თურქეთის საელჩოს თხოვნით კანონპროექტი თავადვე შეაჩერეს, მოკლედ ცალკე პალიტრა იმ დეპუტატების ჩამონათვალის, რომლებმაც მოსახლეობის ნდობის მანდატით სარგებლობენ, მთელი საშემოდგომო სესიის განმავლობაში არც ერთ კანონპროექტის შექმნაზე არ უმუშავიათ. ქართული ოცნებიდან 162 დეპუტატია, ევროპული საქართველოდან, აი მოდი ნახოთ ახლა გრაფიკა.
ქართული ოცნებიდან 62 deputatია, ევროპული საქართველოსთან 17-ია, ჩემო ბატონო, პატრიოტთა ალიანსიდან არის 6, ანუ ფრაქციიდან არც ერთს არ ხონია რაიმე სახის დამოუკიდებელი ინიციატივა. ერთიანი ნაციონალური მოძრაობიდან 2, არც ერთი საკანონმდებლო ინიციატივა არ ხონია მთაწმინდის მაჟორიტარს, სალომე ზურაბიშვილს, რომელიც ცხადია, მთაწმინდელების ინტერესების დამცველი არის საქართველოს პარლამენტში. აი, რაც შეეხება დიდგორობის თემას, მე მგონი მაინც ყუფარაძემ დარეკა, გამახსენდა. ეთქობა ძალიან ჩამორჩი. ჩემს აყვარელ ცისფერი მთების მოტივებს და აშკარად უნდა დაუბრუნდე ამ ამბავს. გარემო ხელს გიწყობს. ხო. ყუფარაძემ დარეკა და დიდგორობას აღარ აღნიშნავთ და შესაბამისად კიდევ ერთი უქმე დღე, რომელიც ძალიან საკმაოდ ძვირი უჯდება ამ ქვეყანას მოგვაყვა. კარგით. ყუფარაძის დარეკრაზე კალენდრის დრო არის. ხო, ჯობია ვნახოთ. მე მგონი არ არის მაინც ყუფარაძის დაბადების დღე, მაგრამ ნახოთ ერთი კიდევ რა არის საინტერესო მომხდარი 18 ივლისს საქართველოში და მთელ მსოფლიოში და ამისთვის ჩვენ კალენდრის კოლაჟი დაგვეხმარება, რომელიც საქმიანი დილის ფუტკრება მოამზადეს. 1898 წლის 18 ივლისს მარი და პიერ კიურებმა ახალი ელემენტის პოლონიუმის აღმოჩენის შესახებ ოფიციალურად განაცხადეს. ახალი ელემენტის სამეცნიერო წრეებს წარადგინათ. სახელი კი პოლონიუმი ელემენტს მარიას სამშობლოს საპატივცემულოდ ეწოდა. 1925 წლის 18 ივლისს პირველად გამოიცა ადოლფ ჰიტლერის ავტობიოგრაფიული ნაშრომი ჩემი ბრძოლა. წიგნში ჰიტლერმა საკუთარი მოღვაწეობა და 1900-1924 წლებში ევროპის პოლიტიკურ-ეკონომიკური სიტუაცია აღწერა. ჩემი ბრძოლა ჰიტლერმა 1924 წელს დაწერა, როდესაც ციხეში სახელმწიფო გადატრიალების მცდელობის ბრალდებით სასჯელს იხდიდა. ნაწარმოებში ის საკუთარი თავის შესახებ ყვება მკითხველს პოლიტიკური და რასისტული იდეების შესახებ მოუთხრობს, რომლებიც მოგვიანებით ნაცისტური იდეოლოგიის საფუძვლად იქცა. 1922 წლის 18 ივლისს თურქეთი ერთა ლიგის 56 წევრი გახდა. პირველი მსოფლიო ომის შემდეგ შვეიცარიაში შექმნილი გაერთიანებული ერების ორგანიზაციის საზირკვლად მიჩნეულმა ერთა ლიგამ თურქეთი 1922 წლის 6 ივლისს წევრად მიიწვია. თურქეთის დიდი ეროვნული მეჯლისის მიერ ამ მიწვევაზე თანხმობის გამოცხადების შემდეგ იმავე წლის 18 ივლისს იგი ერთა ლიგის ოფიციალური წევრი გახდა. ყუფარაძემ ისე ტელეფონით კონტაქტი გადაწყვეტა და ჩვენ სტუმრობის სიაში ვერ ხვდება, თუმცა ვინ იქნებიან საქმიანი დილის დღევანდელი დღის სტუმრები, ამას ნახავთ რამდენიმე წამში. 18 ივლისის საქმიანად დაწყებისათვის დილიდან ზრუნავენ დემირელის კოლეჯის მე-12 კლასის მოსწავლე გიორგი კლდიაშვილი და კომაროვის სკოლის მოსწავლეები ალექსანდრე ხორხიაშვილი და ვანო გამეხარდაშვილი. გოგა მელიქიძე გალტენ-ტაგარტის საბროკერო მიმართულების ხელმძღვანელი, ნინო პაპავა გალტენ-ტაგარტის საინვესტიციო კვლევების მიმართულების ხელმძღვანელი, მაია სიდამონიძე პროტროლ ჯორჯიას მართველი პარტნიორი და ფინანსისტი ეფრემ ურუმაშვილი. გვესტუმრება ნესკრა ჰიდროს ფინანსური დირექტორი იონგ ტანგჩოი. დილა უნდა იყოს საქმიანი და რა თქმა უნდა ტელეპიროზე. ბიზნესი ახლებებით განვაგრძობთ საქმიანი დილის ეთერს. საქართველოს ინდოეთს შორის თავისუფალი ვაჭრობის დაწყებაზე კვლევა წლის ბოლოს დასრულდება. ქართული და ინდური მხარეო ქვეყანას შორის თავისუფალი სავაჭრო რეჟიმის ამოქმედების მიზანშეწონილობას იკვლევს. სწორედ ამ კვლევის დასრულების შემდეგ გაირკვევა დაიწყებს თუ არა საქართველოს ინდოეთთან თავისუფალი ვაჭრობის შესახებ მოლაპარაკებებს. ვიეტნამის დელეგაცია კი საქართველოს საგადასახადო რეფორმებს ეცნობა. მიზნით ვიეტნამის სოციალისტური რესპუბლიკის ფინანსთა სამინისტროს დელეგაცია ფინანსთა მინისტრის მოადგილე დო ჰონგ ანტუანის ხელმძღვანელობით საქართველოშია. დელეგაციის წევრებს ფინანსთა მინისტრის პირველმა მოადგილემ შემოსავლების სამსახურის უფროსმა და ფინანსთა მინისტრის მოადგილემ ლაშა ხუციშვილმა უმასპინძლეს და სამინისტროს ინფორმაციითვე ვიეტნამის დელეგაციის საქართველოში ვიზიტის მიზანი გახლავთ ფინანსთა სამინისტროს შემოსავლების სამსახურში გატარებული საგადასახადო
საგასახადო რეფორმების და სამუშაო გამოცდილების შესწავლა გაზიარება. ამასთან მხარეებმა ორმხრივი ურთიერთობების გააქტიურებასა და სამომავლო თანამშრომლობაზეც ისაუბრეს. ვიეტნამის დელეგაციის წევრებისათვის კი პრეზენტაცია გამართა შემოსავლების სამსახურის საერთაშორისო ურთიერთობათა დეპარტამენტის უფროსმა. საქსტატმა საქართველოს საგარეო ვაჭრობის 2016 წლის დაზუსტებული მონაცემები გამოაქვეყნა და მათი ინფორმაციით 2016 წელს 2015-თან შედარებით ექსპორტი 4.2%-ით არის შემცირებული, რაც 91,600 დოლარით ნაკლებია 2015 წლის მაჩვენებელზე. ამ პერიოდში 1,1%-ით შემცირდა იმპორტი და შეადგინა 7,294,200,000 დოლარი და ეს 1%-ით ნაკლებია საგარეო სავაჭრო ბრუნვის ნაწილში, რამაც გასულ წელს შეადგინა 9,407,300,000 დოლარი. 2016 წლის საგარეო ვაჭრობაში ქვეყნების ჯგუფების წილი ბრუნვაში ასეთია. ევროკავშირის ქვეყნები 29,6%, დსთ-ს ქვეყნები 28,9%, დანარჩენ ქვეყნებს კი 41,9% უკავიათ. ინფლაციის მაღალი მაჩვენებელი საარსებო მინიმუმზეც მკვეთრად აისახა და ივნისში რეკორდულ მაჩვენებელზეა. საქსტატის დათვლით ივნისის მონაცემებით შრომის უნარიან მამაკაცს არსებობისათვის 174 ლარი და 30 თეთრი სჭირდება, ხოლო ერთ თვეში ზრდამ შეადგინა ლარი და 10 თეთრი. წლის დასაწყისიდან საარსებო მინიმუმი 8 ლარით არის გაზრდილი. ერთსულიანი ოჯახის საარსებო მინიმუმი 154 ლარი და 40 თეთრია, 6 სულიანის და მეტის კი 410 ლარი და 70 თეთრით განისაზღვრება. საქსტატის საარსებო მინიმუმს სამომხმარებლო კალათით ითვლის, რასაც სასურსათო ხარჯების წილი 70%-ში იკავებს, არასასურსათო ხარჯების წილი კი შესაბამისად 30%-ია. ყაზტრანსოილმა ბათუმი პორტის მმართველი შვილობილი კომპანია ბათუმი ტერმინალს ლიმიტედი გააუქმა და პორტს პირდაპირ თვითონ მართავს. კომპანიის პრეს-რელიზში აღნიშნულია, რომ გადაწყვეტილება სტრუქტურის ოპტიმიზაციის პირობებში მიიღეს. ყაზახეთის მთავრობის განკარგულების შესაბამისად ყაზტრანსოილში ჩატარდა სისტემური სამუშაოები ჯგუფის რესტრუქტურიზაციის მიმართულებით, აღნიშნულია განცხადებაში. ბათუმში ახალი სპორტული კომპლექსი აშენდება ლეონიძის ქუჩაზე. კომპლექსის მშენებლობის ტენდერი მიმდინარე კვირაში გამოცხადდება. 3,400 მაყურებელზე გათვლილი სპორტული კომპლექსი დაახლოებით 23,000 კვადრატულ მეტრ ტერიტორიაზე მოიწყობა და იქ სხვადასხვა სპორტული სახეობების სექცია განთავსდება. სპორტული ტანვარჯიშის და მხატვრული ტანვარჯიშის დარბაზი, ჭიდაობის დარბაზი, სპორტული ცეკვების დარბაზი და კიდევ არაერთი მიმართულება. აჭარის ტურიზმის დეპარტამენტის პროექტის ფარგლებში გარკვეული კრიტერიუმების მიხედვით შესაბამისი ხარისხის ნიშნის რეკომენდირებულია ტურიზმის დეპარტამენტის მიერ მინიჭება ხდება და დეპარტამენტში აღნიშნავენ, რომ ბოლო მონაცემებით ხარისხის ნიშანი 62 ობიექტს აქვს. მათ შორის 26 განთავსების, ხოლო 36 კვებისაა. ამ დროისთვის დამატებით 20-მდე ახალი ობიექტია დარეგისტრირებული და მიმდინარეობს შესაბამისად მონიტორინგის პროცესი. დედაქალაქში წინდების ახალი საწარმო ტიფლის ტექსტილი გაიხსნება. კომპანია ქალის, მამაკაცის და ბავშვის წინდების წარმოებას 2018 წლის დასაწყისში დაიწყებს. საწარმო თანამედროვე ხარისხის მანქანა დანადგარებით იქნება აღჭურვილი. პირველ ეტაპზე 50-მდე ადამიანი დასაქმდება და სამომავლოდ კომპანია პროდუქციის ასორტიმენტის გაფართოებას და საერთაშორისო ბაზრების ათვისებასაც გეგმავს. ტიფლის ტექსტილი თბილისში კაიროს ქუჩაზე მის მიმდებარე ტერიტორიაზე იქნება და პროგრამის აწარმოე საქართველოში ფარგლებში ფინანსური მხარდაჭერით სარგებლობს. შესაბამისად, 2 წლის განმავლობაში პროცენტის თანადაფინანსებას სწორედ აწარმოე საქართველოში განახორციელებს. პროექტის საინვესტიციო მოცულობა კი 5 მილიონი ლარია. ეკონომიკის სამინისტროს სააგენტოს საწარმოე საქართველოში ფარგლებში მთლიანობაში ამ დროისათვის 186 კომპანიაა მხარდაჭერილი. ქართველი დიზაინერი ზუია ციკოლიას პროექტი საქართველოში პლასტმასის წარმოებასთან დაკავშირებით კი არ დაწყებულა. როგორც დიზაინერი საქმის კურსთან ამბობს, მიუხედავად იმისა, რომ მთავრობა აწარმოე საქართველოში ფარგლებში პროექტის განხორციელებაში დახმარებას დაპირდა, ამ მიმართულებით წინსვლა არ არის. პროექტი დარჩა პროექტის სახით, ამბობს ციკოლია. რამდენიმე თვის წინ პლასტმასის აწარმო შექმნის იდეის შესახებ მან საკუთარ Facebook გვერდზე დაწერა. ამის შემდეგ ის ეკონომიკის მინისტრსაც შეხვდა და პროექტიც დაანონსა. ბევრი ვისაუბრეთ
საქმიანი დილის ეთერშიც ამასთან დაკავშირებით, თუმცა ვადები, რომელსაც ზვიაციკოლი ასახელებდა ამ პროისათვის ამოწურულია. რუსეთის ანტიმონოპოლიური სამსახური Yandex-ის და Uber-ის გაერთიანების შესახებ პასუხს 3 თვეში დადებს. უწყებაში აცხადებენ, რომ მათ უფლება აქვთ საკითხი 90 დღის განმავლობაში განიხილონ. გასულ კვირას რუსულმა და ამერიკულმა ტაქსების კომპანიებმა რუსეთსა და რეგიონის სხვა ქვეყნებში, მათ შორის საქართველოშიც, ერთობლივი კომპანიის შექმნაზე გააკეთეს განაცხადი. ფრანგული ავტომობილების ბრენდის Renault-ის გაყიდვებმა კი რეკორდს მიაღწია. ავტომობილების მწარმოებელმა 2017 წლის პირველ ნახევარში 1.880.000 ავტომობილი გაყიდა, რაც გასული წლის ანალოგიურ მაჩვენებელს 10.4%-ით აღემატება. კომპანიის პრეს-რელიზში აღნიშნულია, რომ მსოფლიო ავტობაზარი ამ პერიოდში 2.6%-ით გაიზარდა, თავად Renault-ის წილმა კი მსოფლიო ბაზარზე 3%-ამდე გაზრდა მოახერხა. Apple-მა შესაძლოა ახალი iPhone-ის გამოშვება გადადოს. Market Watch-ის ინფორმაციით კომპანიას პრობლემები შეექმნა თითის ანაბეჭდის სენსორზე მუშაობისას, რომლის სრულყოფაც ახალ მოდელში სურდათ. ანალიტიკოსები ელოდებიან, რომ Apple ან ახალი iPhone-ის გამოშვებას გადადებს, ან მოდელს თითის ანაბეჭდის სენსორის გარეშე გამოუშვებს, რაც შესაბამისად გაყიდვების შემცირებას გამოიწვევს. მოგეთ ნახოთ იქნება თუ არა ოქტომბერში უკვე ახალი iPhone-ი ბაზარზე. იქამდე დღევანდელ დღის წესრიგს უნდა გადავხედოთ, ზაფხული აქტიურ ფაზაში შედის და შესაბამისად აქტივობაც იქნებს, თუმცა საინტერესო ამბები მაინც შეგრჩიეთ. 10 საათზე ფინანსთა სამინისტროს შემოსავლების სამსახურის ინიციატივით გაეროს ნარკოტიკებისა და დანაშაულის წინააღმდეგ ბრძოლის ოფისისა და მსოფლიო საბაჟო ორგანიზაციის კონტეინერების კონტროლის პროგრამის ფარგლებში საბაჟო ადმინისტრირების ხელმძღვანელთა რეგიონული შეხვედრაა დაანონსებული. 10 საათზე ასევე სასტუმრო ქორთიარდ მერიოდში პროექტის ჩვენ მზად ვართ განათლება უსაფრთხოებისათვის კატასტროფის რისკის შემცირება ინკლუზიური მიდგომით ფარგლებში Arbeiter Samariter ბუნდის სახელმწიფოს უსაფრთხოებისა და კრიზისების მართვის საბჭოს აპარატთან ერთად სამუშაო შეხვედრა გაიმართება, რომელშიც ხელშეკრულების იმპლემენტაციის მგზავრობის შემუშავების მიზნით შეიკრიბებიან დამსწრეები. 12 საათზე კი საჯარო სხდომაზე საქართველოს ენერგეტიკისა და წყალმომარაგების მარეგულირებელი კომისია იმსჯელებს შეპს ყაზრას გაზ თბილისისათვის, სოკარ-ჯორჯია გაზისა და საქორ გაზისათვის ბუნებრივი გაზის მიწოდების განაწილების, გატარების და მოხმარების ტარიფის დადგენის თაობაზე. სხდომა შესაბამისად საჯაროა და ასწრება შეუძლია ნებისმიერ დაინტერესებულ პირს და თუ შედეგები გაინტერესებთ, აუცილებლად 3 საათზე ტელეპირველზე საქმის კურსს უნდა უყუროთ. დავით ჯალღონია ყველა დეტალთან დაკავშირებით მოგაწვდით ინფორმაციას. 13 საათზე კი სასტუმრო Redison Blue Iberia-ში საქართველოს სავაჭრო სამრეწველო პალატის ორგანიზებით საქართველო-უკრაინის ბიზნეს ფორუმია დაგეგმილი, რომელსაც უკრაინის პრეზიდენტი პეტრო პოროშენკო და საქართველოს პრემიერ-მინისტრი გიორგი კვირიკაშვილი გახსნიან. უკრაინის პირველი პირი საქართველოში გუშინ ჩამოვიდა და არაერთი შეხვედრა იქნება დღის განმავლობაში. 14 საათზე ასევე სასტუმრო Redison ბათუმში საქართველოს საერთაშორისო საარბიტრაჟო ცენტრის და გაეროს წარმომადგენლები გეგმავენ აჭარის ბიზნეს სექტორთან შეხვედრას. ასეთი ამბები გვაქვს დღევანდელ დღესთან დაკავშირებით. რა თქმა უნდა, ყველა საინტერესო ამბავთან დაკავშირებით იქნებით საქმის კურსში 3-ზე ბექაპაციკაძის ეთერში და უკვე გვიან საღამოს 22 საათსა და 45 წუთზე დაახლოებით შემაჯამებელი გამოშვებით. იქამდე წინ გველდება უკვე ვალუტის კურსი, რომელსაც გიორგი გაკვაცნობს. ჩვენი ანალიტიკოსი რევაზ ნასიძე, რომელიც მთავარი საკონტაქტო პირია გალტენ ტაგართან და ეროვნულ ბანკთან ჩვენი ურთიერთობის ადგენს რა გუშინდელი ბანკთა შორის სავაჭრო შედეგად, ამბობს, რომ ლარი დოლართან მინიმალურად, მაგრამ მაინც გაუფასურდა. მერწმუნეთ, 1 წელია უკვე ამ ფორმატში მიმყავს საქმიანი დილა და რევაზ ნასიძის და გურამ ხუნდაძის პროგნოზებს ყოველთვის გამომართლებია. დღეს დოლარი ლართან მიმართებაში არის 2 ლარი და 40 თეთრი. ლარი გუშინ ყველა ვალუტის მიმართ გაუფასურდა გარდა შეკელისა. ისრაელის ვალუტაზეა საუბარი, გაძვირდა შესაბამისად ევროც, იგი 2 ლარსა და 75 თეთრში ადგენს, 3 ლარი და 14 თეთრი ღირს ბრიტანული ფუნტ სტერლინგი. ლარის ფასი 68 თეთრზე მკვალდება. 10 უკრაინული გრივნას შესაძენად კი 93 თეთრი მოიმარაგეთ.
რაც შორის ამასობაში ლონდონის საფონდო ბირჟაზე ქართული კომპანიების კოტირებებია გაზრდილი. მე ეს ამბავი ძალიან მახარებს. ყველაზე მეტად გაზრდილი არის საქართველოს ჯანდაცვის ჯგუფის აქციები, ასევე გასულ კვირას ბიჯეო ჯგუფის აქციები 34.8, 37.3 დიაპაზონში ივაჭრებოდა. ცხადია ფუნტ სტერლინგზეა საუბარი. TBC ასევე ივაჭრებოდა 15.8 და 16.75 შორის. საქართველოს ჯანდაცვის ჯგუფის აქციები კი ივაჭრებოდა 3.75-დან 3.80-ის დიაპაზონში და სულ 79,000-ზე მეტი არის ნავაჭრი. ამასობაში კი სწორედ საქართველოს ჯანდაცვის ჯგუფის შვილობილმა კომპანიამ კორპორაცია, სამედიცინო კორპორაცია EVEX-მა 90 მილიონი ლარის ღირებულების 5-წლიანი ვადის მქონე ადგილობრივი ობლიგაციები გამოუშვა. კორპორაცია EVEX-ის ინფორმაციით ობლიგაციების გაყიდვიდან მიღებული თანხა ადგილობრივი კომერციული ბანკების მიმართ სასესხო ვალდებულებების რეფინანსირებასა და დაგეგმილ საინვესტიციო პროექტებს მოხმარდება. ობლიგაციების განთავსების აგენტია ჩვენი პარტნიორი გალტენ ტაგარტი. მოხარული ვარ, რომ EVEX-მა კიდევ ერთი მნიშვნელოვანი ტრანზაქცია წარმატებით დაასრულა და ეს არის ლარში დენომინირებული ობლიგაციების ყველაზე მსხვილი ემისია ქართულ კორპორაციულ ბაზარზე. ცხადია, აქ არ იგულისხმება საბანკო ინსტიტუტები. აღნიშნული ტრანზაქცია კიდევ ერთხელ ადასტურებს ინვესტორების მაღალმდობას, როგორც ქართული ეკონომიკის, ასევე ჩვენი ვალუტის მიმართ და ცხადია, თავად სამედიცინო კორპორაცია EVEX-ისადმი. ეს არის ამონარიდი საქართველოს ჯანდაცვის ჯგუფის გენერალური დირექტორის ნიკოლოზ გამყრელიძის განცხადებიდან. ანა, მე დარწმუნებული ვარ ერთ დეტალში, რომ შენ არ გეყოლება ისეთი ექსპერტები, როგორც მე მყავს, რომლებიც მე მეხმარებიან მთელი ეს წლების განმავლობაში ვალუტის კურსის დადგენაში. რა ეროვნული ბანკი? ისეთი ოქროს ორი ბიჭი არის, რომ აი ხა მალე გრაფიკოსებზე რო გადავალ, მე მიყურეთ თქვენ. სულ ცოტა ხანში კაცი მყოფი ანა ლაპიაშვილი გარემოს ეროვნულ სააგენტოზე დაღნობით გაგაცნოთ ამინდის პროგნოზს და ცხადია, მას ამაში SEO დეველოპმენტი ეხმარება. ისი დღეს რეკორდებს ხსნის და რატომ ამას სულ რამდენიმე წამში გავიგებთ. გარემოს ეროვნული სააგენტო კი იტყობინება, რომ დღეს ამინდი საქართველოში განპირობებული იქნება სამხრეთიდან გავრცელებული ცხელი ჰაერის მასებით, მოსალოდნელია დრო გამოშვებით ღრუბლიანობის მომატებაც. თუმცა უმეტესად უნალექოთ და ზოგან იქროლებს აღმოსავლეთის ქარი. სოხუმში 31 გრადუსი დაფიქსირდება და ბათუმშიც ანალოგიურად 31 გრადუსამდე გათბება ჰაერი. რა თქმა უნდა, მზიანი დღეა მოსალოდნელი. ისევ როგორც ქობულეთში და აქ 38 გრადუსი იქნება მაქსიმალური ტემპერატურა. ქუთაისელებისთვის დღევანდელი დღე საკმაოდ ცხელია, 38 გრადუსი უნდა დაელოდოთ, ზუგდიდში 36 გრადუსი იქნება. ოზურგეთში კი 27 გრადუსი. ონში 36 გრადუსამდე გათბება ჰაერი, გორში 27 გრადუსი დაფიქსირდება, ცხინვალში 36, მარნეულშიც 36 და რუსთავშიც ანალოგიურად 36 გრადუსია მოსალოდნელი. არც ახალციხელებთან არის შედარებით სიგრილე, 35 გრადუსს ვარაუდობენ სინოპტიკოსები, ისევე როგორც ბორჯომში. ბაკურიანში 28 გრადუსი იქნება, ახალქალაქში 30 გრადუსი დაფიქსირდება და სტეფანწმიდაში 25 გრადუსი იქნება მხოლოდ. თელავში 35 გრადუსია მოსალოდნელი და რაც შეეხება დედაქალაქს, თბილისში დრო გამოშვებით ღრუბლიანობა მოიმატებს, უმეტესად უნალექოთ, სუსტი ქარიც იქნება, თუმცა დღის განმავლობაში ჰაერის ტემპერატურა საკმაოდ მაღალია, 36 გრადუსს უნდა დააველოდოთ. ესეა, საკმაოდ ცხელა. დაბა რა უნდა ხდებოდეს ახლა ივლისში. მithumetes მოგრეთ რაც არის. ეს ჯობს აქ დავასრულოთ. მოდი გავიდეთ რეკლამაზე. ვარ TV პირველზე. თქვენი აქტიურობა ძალიან მახარებს განსაკუთრებით სოციალურ ქსელში. და შესაბამისად სულ რამდენიმე წუთში უკვე სლოვენიაში გამართული ევროპის ინფორმატიკის ოლიმპიადაზე საქართველოს ინფორმატიკის ნაკრების წარმატებებზე ვისაუბრებთ. დროებით დარჩით. დილა არის უნდა იყოს საქმიანი და რა თქმა უნდა TV პირველზე. სულ მალე დაგიბრუნდებით.
რეკლამის შემდეგ საქმიანი დილით ბრუნდებით პირდაპირ ეთერში და საკმაოდ ლამაზი და საინტერესო რეპორტაჟი უნდა შემოგთავაზოთ. ვარძიის სამონასტრო კომპლექსი მნახველის ყურადღების ეპიცენტრში უკვე საუკუნეებია იმყოფება. მე-12 საუკუნის კულტურული მნიშვნელობის ძეგლის ნახვის შემდგომ კი დამსვენებლის ყურადღების გარეშე რთულია დარჩეს კომპლექსი ვარძია რიზორტი, რომელიც დაახლოებით 1 ჰექტარზეა გაშენებული, რომელიც არ მოიცავს მხოლოდ სასტუმროს და ამ ტერიტორიაზე განლაგებულია ყველა ის ზონა, რომლის ხილვაც სტუმარს ყოველდღიურ ცხოვრებაში არ შეუძლია. რას გვთავაზობს ვარძია რიზორტი და რა არის მისი მთავარი უპირატესობა? დეტალები ანუკა ჯოხაძის სიუჟეტში ვნახოთ. ვარძიაში ჩამოსვლისთანავე კულტურული მემკვიდრეობის ძეგლის ნახვის შემდგომ, როგორც დამსვენებლები გურჩევენ, აუცილებლად უნდა ვესტუმროთ სასტუმრო ვარძია რეზორტს, რომლის კარიც, როგორც თქვენ ხედავთ, დამსვენებლისთვის მუდამ ღიაა. გამარჯობა. მიხარია რომ ვესტუმრე. დღეს ჩვენი მასპინძელი კომპლექსის ერთ-ერთი სულის ჩამდგმელი პროფესიით გერმანოლოგი ასმათ დიასამიძეა. როგორც თვითონ გვეუბნება, დასასვენებელი კომპლექსის აშენების იდეა ჯერ კიდევ წინა საუკუნიდან. მის მამამთილს ნიკოლოზ ნათენაძეს ჰქონდა, რომელიც ვარძიის სამონასტრო კომპლექსის გადამრჩენელია. ვარძიის რეზორტი არ არის მხოლოდ სასტუმრო. ის მოიცავს ყველა იმ საჭირო ელემენტს, რომელსაც აქ ჩამოსული ტურისტები აღფრთოვანებაში მოჰყავს. იდეა დაიბადა ალბათ ძალიან დიდი ხნის წინ, როცა ჩვენი მამები, ჩვენ ვართ ერთი დიდი ოჯახი, ეს ყველაფერი არის დიდი ოჯახის, ესე ვთქვათ, კოლექტიური ნაფიქრი, ნააზრევი, ნაოცნებარი და ეყნობა ჩვენი დიდი მამების, ნიკოლოზ ნათენაძის და ნიკოლოზ დიასამიძის დიდ ოცნებებს, რომ ესხეთ ჯავახეთი ფეხზე დამდგარი იყო, აქ კულტურა მეტად განვითარებული იყო, თავის ძველი დიდებად დაებრუნებინა და არაჩვეულებრივი ვარძიის კლდეში განყვეთი ქალაქის პირდაპირ გაშენებული იყო ასევე არაჩვეულებრივი და კარგად მოწყობილი თანამედროვე ინფრასტრუქტურის მატარებელი დასასვენებელი და სტუმართა მისაღები ადგილი. აქ ისეთი ისტორია და წარსულია, რომ ძალიან დიდი იყო ცდუნება, არ დავკმაყოფილებული ვიყავით მხოლოდ ერთი პატარა ბაღის აღდგენით, გადავწყვიტეთ მთელი გამოღმა ჭაჭკარი, ანუ ეს ბაღი, ეს ხევი აღგვედგინა. მაგრამ არა აგვედგინა არა როგორც ბაღები, როგორც მაშინ იყო, არამედ შეგვექმნა სულად ახალი ინფრასტრუქტურა, თანამედროვე სტილიზებული მესხეთი, თანამედროვე სულისკვეთებითა და განცდებით. ვარძია რეზორტის განახლება 7 წლის წინ დაიწყო. ამ დროის განმავლობაში აღნიშნულ ტერიტორიაზე დიდი ძალისხმევის შედეგად მოეწყო ისეთი დასასვენებელი ზონები, როგორიცაა სასტუმრო მაღალი სტანდარტების ნომრებით, 2 აუზი, კარაოკე ბარითა და საბილიარდო ოთახით. ჩამოსულ ტურისტებს ადგილზევე შეუძლიათ კარვების ზონით სარგებლობა, რასაც ემატება მე-12 საუკუნის სამონასტრო კომპლექსის ვარძიის ხედი. შემოუყევით ამ ხეობას, ასე შეიძლება ითქვას და მთლიანად შევცვალეთ აქ ლანდშაფტი. აქ რასაც ხედავთ არის პრაქტიკულად ყველაფერი ახალი შექმნილი. დავიწყეთ მაღლა რაღაცა ერთი დიდი ქვით, ჩამოვყევით, მოვაგროვეთ ეს წყლები, როგორც თქვი, გავამწვანეთ, გავამშვენიერეთ, ასე ვთქვათ და პირველად რაც გავაკეთეთ, ეს იყო სასტუმროს ჩანახაზი, შემდეგ ამას მოყვა რესტორანი, თავისი ეს წინა არეალით, რომელსაც ახლა აქ ხედავთ. ამას მოყვა შემდეგ ფანჩატური, რომელიც ამჯერად ფუნქციონირებს როგორც კარაოკე ბარი და ეგრეთ წოდებული ბიში ბარი. ბიში არის მესხური კრეპი და ძალიან გვინდა ჩვენ ეს კულტურა ბიშის ცხოვისა, რომელიც იყო მესხეთში, აქ აღვადგინოთ და შევთავაზოთ ჩვენ სტუმრებს. აქ გვაქვს ბავშვების გასართობი არეალი, სათამაშოებით, ბატუტით, კარვით, კოცონის ასანთები ადგილით და კარვების დასადგმელი ადგილით. ვარძია რეზორტის ისტორიული დატვირთიდან გამომდინარე კომპლექსს უმაღლესი წერტილიდან მე-10 საუკუნის დათარიღებული ტაძარი გადმოჰყურებს. რეზორტის განვითარებასთან ერთად, როგორც ქალბატონი ასმათი განგვიმარტავს, მათთვის ერთ-ერთი პრიორიტეტი ტაძრის აღდგენა და რესტავრაცია იყო. ამასთან მნიშვნელოვანია ისიც, რომ ვარძია რეზორტი ემსახურება ძველი მესხური ტრადიციების აღდგენას, რომელიც თავის თავში მოიცავს მესხური სამზარეულოს პოპულარიზაციას. ადგილზევე სურვილისამებრ დაინტერესებული პირებისთვის ეწყობა მასტერკლასები, სადაც დამსვენებელი სწავლობს მესხური სამზარეულოს სპეციფიკურ ხასიათს. ეხლა მივემართებით ჩვენი სალოცავისკენ, რომელიც წმინდა მარინეს სახელობისაა, რომელიც აქ მთელ ამ კუთხეში მიჩნეულია როგორც უშვილო ქალების შემწე და მე მოწმე ვარ აქ რამდენი ქალი მოდის და შესთხოვს წმინდა მარინეს შვილი ეყოლოს. ჩვენ როგორც გითხარით, მოვახერხეთ მისი რესტავრირება ყველა წესისა და რიგის დაცვით. მინდა თქვენი ყურადღება გავამახვილო იმაზე, რომ
ეს ინფრასტრუქტურა შექმნა მხოლოდ იმიტომ, რომ ტურისტები მიიღოს, სტუმრები მიიღოს და უმასპინძლოს. ამ ინფრასტრუქტურის ბაზაზე ჩვენ ვარაუდობთ, კი არა, ვოცნებობთ და განზრახული გვაქვს, რომ აღვადგინოთ გარკვეული ტრადიციები, ძველი მესხური, რომელიც უკვე მიკარგული და მივიწყებულია. უწინარეს ყოვლისა ეს ეხება მესხურ სამზარეულოს. იმიტომ რომ მესხური სამზარეულო საკმაოდ საინტერესო და გემრიელი სამზარეულოა. საკმაოდ კრეატიულია, ძირითადად მეცხოველობისა და მარცვლეული კულტურების პროდუქტების ნაზავია. მესხურ სამზარეულოსთან ერთად ადგილზევე მოწყობილია მესხური ოდა, რომელიც წარმოაჩენს იმდროინდელ ტრადიციებს და მესხური კარმიდამოს ანალოგს. იდეის ავტორი თავის მეუღლესთან ერთად განგვიმარტავს, რომ სამომავლო გეგმები არ მოიცავს მხოლოდ ინფრასტრუქტურულ განვითარებას. მასში ასევე მოიაზრება ყველა იმ ისტორიული და კულტურული მნიშვნელობის ასპექტის გამოყოფა და განვითარება, რომელიც ვარძიას პირდაპირ უკავშირდება. რეზორტს არა მარტო ეკონომიკური დატვირთვა ექნება სამომავლო რეგიონისათვის, არამედ მე პირადად ჩვენ ერთად აქ მოვიაზრებთ მის კულტურულ დატვირთულობასაც. ჩვენ გვინდა აქ გარკვეული კულტურული პროექტები განვახორციელოთ. ამისათვის შევთავაზებთ ყველა პარტნიორს საქართველოში და არა მარტო საქართველოში, საქართველოს გარეთაც, რომ ჩვენთან ამ ინფრასტრუქტურაში განახორციელონ კულტურული ხასიათის პროექტები, იქნება ეს გამოფენები, თუ კვირეულები, ფესტივალები, მასტერკლასები, ყველაფერი რაც შეიძლება. ჩვენ მოეხმარებით ყველას მსურველს, ვინც კი ამ პროექტები ჩვენთან მოვა. მხარში დაუდგებით და მას მოვიაზრებთ, რასაკვირველია, კლავ და კლავ რეგიონის კულტურულ და ეკონომიკური განვითარების ჭრილში. ჩვენი მთავარი მასპინძელი ასმად დიასამიძე განგვიმარტავს, რომ მთავარი ინსპირაცია მისი ოჯახის ბიზნესისა, ადგილობრივი ტრადიციებისა და ისტორიის ახალი თაობისთვის დღემდე მოტანა იყო, რომლის განვითარებაც რა თქმა უნდა არ მთავრდება. ის იმედოვნებს, რომ ეს პროცესი, რომელიც თანამედროვეობისა და ისტორიული ასპექტების სინთეზია, მომავალშიც გაგრძელდება და ვარძია რეზორტი იქნება არა მარტო სასტუმრო, არამედ ისტორიული დანიშნულების კომპლექსი. არაჩვეულებრივი სანახაობა იყო ვარძია რეზორტი და მის მიმდებარე ტერიტორია. რატომ იყო თუთული რომ არაჩვეულებრივი სანახაობა იყო, ეს კი არაჩვეულებრივი სანახაობა იყო. ჩემ თანამოწმეებ ეს კარგი სიუჟეტი იყო. და იმის გათვალისწინებით, რომ ანუკა ჯოხაძე არ არის დიდი ხანია ჩვენი გუნდის წევრი, ის არასდროს არ მიპარებოდა ეჭვი მის ძალიან ესეთ სერიოზულ მომავალში, თუ ცხადია იგი თავის მომავალს დაუკავშირებს მედიას და ჟურნალისტიკას. მაგრამ ის ჩვენი გუნდის წევრია და მე ამით ძალიან ვამაყობ. წარმატებები ანუკა ჯოხაძეს. კიდევ ერთ წარმატებულ ახალგაზრდებს უნდა უმასპინძლოთ ამჯერად უკვე საქმიანი დილის სტუდიაში. სლოვენიაში გამართულ ევროპის ინფორმატიკის ოლიმპიადაზე საქართველოს ინფორმატიკის ნაკრების ლიდერმა გიორგი კლდიაშვილმა აბსოლუტური შედეგით 600-დან 600 ოქროს medali მოიპოვა და დემირელის კოლეჯის მოსწავლემ ტურნირზე კიდევ ერთი საუკეთესო შედეგი აჩვენა. ნაკრებს გოჩა მანდარია ხელმძღვანელობდა, გიორგი ხუთაისიდან არის, დემირელის კოლეჯში გრანტის საფუძველზე სწავლობს, სკოლა კი ნიჭიერი მოსწავლის ყველა ხარჯს ფარავს. ამ საინტერესო შედეგებზე, პრინციპში საომალო გეგმებზე და თავად გამოწვევებზე ჩვენ დღეს გსტუმრობენ გიორგი კლდიაშვილი, დემირელის კოლეჯის მე-12 კლასის მოსწავლე და ვანო გამეზარდაშვილი, კომაროვის სკოლის მოსწავლე. მოგესალმებით, მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. ოლიმპიადაში მონაწილეობა როდიდან დაიწყეთ, იმიტომ რომ ეს როგორც ვთქვი, არ არის მხოლოდ წლევანდელი თქვათ ოლიმპიადა და თქვენს გექნებათ შესაძლებლობა ჩართულიყავით. წლევანდელი შედეგი მაინც განსაკუთრებული და გამოსარჩევი იყო. რატომ გადაწყვეტეთ საერთოდ რომ ამ ფორმით მოხდეთ კონკრეტულად? ოლიმპიადებში თქვათ ჩართულობა დაიწყო მე-7 კლასიდან, როდესაც ეროვნულ ოლიმპიადაში მათემატიკისა და ინფორმატიკის ეროვნულ ოლიმპიადაში ვიღებდი მონაწილეობას. უკვე საქართველოს რომელ წელს იყო გიორგი? მე-7 კლასში ეს იქნებოდა დაახლოებით 13 წელს, 2013 წელს. ამის შემდეგ უკვე მე-9 კლასში მოხვდი პირველად საქართველოს ინფორმატიკისა და ასევე მათემატიკის ნაკრებში, ორივე ნაკრებში. ვიყავი საერთაშორისო ოლიმპიადაზე და ორივე საერთაშორისო ოლიმპიადაზე დავიკავე ბრინჯაოს მედალი. შარშან მე უკვე ინფორმატიკის საერთაშორისო ოლიმპიადაში ვძელი ვერცხლის მედლის დაკავება და წელს უკვე მომავალი არის ასე ვთქვათ 26 ივლისს მივდივარ საერთაშორისო ოლიმპიადაზე და ვნახოთ როგორ ვიასპარეზებ იქ. ჩვენ ცენტრალურ ევროპის ქვეყნების ოლიმპიადაზე უკვე მე-3 წელია ვასპარეზობს სტუმრის სტატუსით. იქ მონაწილეობს. თუმცა მას წინ უძღვოდა საქართველოში შეჯიბრებები და ჩვენ უკვე ნაკრები შექმნა. ეროვნული ოლიმპიადა, ნაკრების შერჩევა ხდება ეროვნული ოლიმპიადის საშუალებით. ეროვნული ოლიმპიადა, უფრო ეროვნული ტურნირი არის ინფორმატიკაში, იწოდება მას. მე მაპატიეთ, ჩვენ ახლა გიორგი მეშლება თუ არა, ჩვენ გავხდით უკვე სრულფასოვანი წევრები, ხო?
ანუ სტუმრის სტატუსიდან გადავინაცვლეთ თუ არა, ჯერ კიდევ სტუმრის სტატუსი გვაქვს. ხო არა ხარ თავის საქმის კურსში. ეს არის უშუალოდ ცენტრალური, ანუ ევროპის ცენტრალური ქვეყნების ოლიმპიადა. და გარკვეულ ქვეყნებში მაინც სტუმრის სტატუსით, თუმცა პირადად ვერ გეტყვით იქ სტუმრის სტატუსით. თუ თორცების სტუმრის სტატუსით ვიყავით ისევ იქ. მაგრამ უკვე სტუმარიც აღარ ქვია, იმიტომ რომ ძალიან კარგი შედეგი ვაჩვენეთ და სამ საუკეთესო ქვეყანას შორის მოხვდით იქ. წელს მონაწილეობდა და ალგორითმების სისტემით იყო შეჯებრი მხოლოდ ან თქვენი კონკურენტული, თქვათ, კონკურენციას რაში უწევდით ამ შემთხვევაში? ანუ ინფორმატიკული ამოცანები არის სპეციალური ტიპის ამოცანები, ჩვენ გვეძლევა 3 ამოცანა თითო დღეს, 2 დღისგან შედგება ეს პროგრამის დაწერა არის ამ ოლიმპიადის და რა ენაზე წერთ, რომელ ენაზე წერთ? ეს არის პროგრამისტული ენები, ჩვენ შეგვიძლია C++-ზე წერთ, პირადად მეც დავანოთ. ანუ იყო თქვენი არჩევანი შესაძლებლობა, რომელზეც გინდა იმაზე შეასრულებდით ამ ამოცანას. ქონდა იქ თორცები. ანუ იქ ამოცანებს გადლევენ, უნდა პირველ რიგში უნდა ამოხსნა ალგორითმულად, ვფიქრობ ისე ამოხსნა, თქო მათემატიკურად და შემდეგ უკვე მისი სისრულეში მოყვანა უნდა შეძლო და უნდა გაასწორო, ანუ თქო პროგრამა უნდა ააგო ამოცანის შესაბამისი. შემდეგ უკვე ამის გატესტო არის საჭირო თუ რამე შეცდომა გაქვს იმის პოვნა და საკმაოდ ძიმე შემოწმება. ანუ რა იყო უპირატესობა, დროში უფრო სწრაფად ხსნიდა თქვენი პროგრამა დასახულო ამოცანას თუ აი რითი იყო გამორჩეული რამაც საჯობა სხვებს? ერთ-ერთი არის დრო, ასევე მნიშვნელოვანია რომ ზოგიერთი ამოცანა ისედაც მათემატიკურადაც რთულად იხსნება. კიდევ სხვა ლიმიტები არსებობს, რომელშიც ჩვენი პროგრამა უნდა ჩაჯდეს. დრო ერთ-ერთია, კიდევ არის მეხსიერების ლიმიტი და ასე შემდეგ. მეხსიერების ლიმიტი, ანუ პროგრამა რა ფაილსაც გააკეთებს, იმის მეხსიერების ლიმიტი. რომ პროგრამა უნდა გააკეთოს ფაილი, რომელიც მოცემულ ამოცანას რაც შეიძლება მარტივი ალგორითმით უნდა იყოს ამოხსნილი ამოცანა და რაც შეიძლება მოკლე დროში უნდა ახერხებდეს სასურველი პასუხის მიღებას. ანუ თითოეულ ამოცანას აქვს თავისი შეზღუდვები, ასე ვთქვათ, პირობითად ამოცანა არ უნდა მუშაობდეს გარკვეულ დროზე მეტხანს, ანუ პროგრამა და თუ ამ შეზღუდვებში ჩაატევ და ამოცანა სწორადაც მუშაობს, შენი პროგრამა სწორადაც მუშაობს, შესაბამისად ამოცანა გეთვლება გაკეთებულად. ეს ყოფილი თქვენ სკოლაში სწავლეთ, იმიტომ რომ ვიცი რომ კომაროვში არის შესაძლებლობა გარკვეულწილად ინფორმატიკის სწავლის და იმირელის კოლეჯიც იძლევა ძალიან ბევრი მიმართულებით, მაგრამ აი გუნდი როგორ შეიქმნა, რატო არჩეთ C++-ი ან საერთოდ რანაირად იმუშავეთ ერთად, აი ეს მინდა რომ მომიყვეთ. C++-ი, იმიტომ რომ C++ საქართველოში ყველგან ასწავლიან, ანუ სხვა ენებს საქართველოში ძლიერად არ ასწავლიან. გაკვეთილზეც არ ისწავლება ეს წრეების დამსახურება, რომელიც მეც და გიორგიმაც მე კომაროვის წრეებზე, გიორგი თავიდან ქუთაისის სკოლაში წრეზე ისწავლა. ანუ სპეციალური წრე იყო? როგორც წესი საგნად ინფორმატიკა სკოლაში არ ისწავლება, უბრალოდ არის სკოლებში. უკვე აღარ ისწავლება, ადრე ისწავლებოდა ისიც დაწყებითი მარტო. ანუ უკვე აღარ ისწავლება, რომ ბრძანებ რას ნიშნავს? ანუ გაკვეთილად აღარ არის. ეს სწორია თუ არასწორია თქვენი აზრით? არა, იმიტომ რომ ბავშვებმა გაკვეთილად უნდა გაიგონ ამის შესახებ. ანუ მნიშვნელოვანია რომ იყოს, ხო? რამდენი წელია რაც პროგრამირებით? დაახლოებით 4-5 წელია მე პირადად ვარ დაკავებული პროგრამირებით. ერთი მითხარი რომ 5 წელია, ხო? გიორგი, ქუთაისში რა წრე აღმოაჩინე? გაფიცე ყველაფერს მითხარი ახლა. როგორ არის ფიზმათ სკოლა, ну, ცალკე ხო სპეციალიზება? მოყვევი ცოტა მეტი თუ შეიძლება. ანდრე აზმაძის სახელობის ფიზიკა-მათემატიკური სკოლა ეწოდება და მე წარმოშობით ქუთაისიდან ვარ, იქ თქვა მე-5 კლასში გადავედი ამ სკოლაში, რაც გარკვეულ ოლიმპიადებში წარმატების შემდეგ. იქ უკვე დავიწყე როგორც მათემატიკაში, ასევე ინფორმატიკაში დამატებითი მეცნიერებების, თქვა წრეებზე სიარული და აზმაძის სახელობის ეს სასწავლო სკოლა სპეციალიზდება კონკრეტულად ამ მიმართულებით, ხო? მათემატიკა, ინფორმატიკა და ფიზიკა. კი ბატონო. შემდეგ უკვე ამჟამად მოდემიერში ვსწავლობთ, ისის გადმოვედი აქეთ ყველა წარმატებები ის რომ მქონდა. ну, რაც შეეხება ხა სად როგორ ისწავლება, ეს როგორც უკვე ახსენე, საგნად სკოლაში არ გვაქვს. ეს არის დამატებითი წრეები, ასევე თბილისში არსებობს სპეციალური სასწავლებელი მზიური, რომელშიც ნებისმიერ სკოლის წარმომადგენელს შეუძლია, თქვათ, მივიდეს იქ და პროგრამისტობა ისწავლოს და დაეუფლოს ამ პროფესიას თუ რასაც უწოდებთ. ანუ შენთვის ყველაზე საინტერესო პროგრამირებაში ის გრაფიკული დიზაინის შექმნის შესაძლებელობა, რომელიც მათემატიკურ ალგორითმებთან ერთვის ხოლმე თუ უფრო მეტად ამ დროისათვის მუშაობთ სწორედ ამ ალგორითმების ამოხსნაზე და გადაჭრაზე. გრაფიკა და ასე თქვა დეველოპერ, ანუ ჯერ მარტო არ გვაქვს წვლომა ეგეთ განხრებზე.
ჯერ მარტო ალგორითმული ამოხსნა არის ჩვენი ანუ ტექნიკურად აკეთებთ მხოლოდ ჯერჯერობით. ყველაზე რთული ალგორითმი რაც ამოხსნეთ რა იყო? შეიძლება მოგეჩვენოთ რომ მაყურებლისთვის რთული იყოს, მაგრამ მაინც მაინტერესებს რას ეხებოდა. ძალიან, როდესაც ამას მეკითხებიან ხოლმე, ძალიან ისეთ ვიბინები ასე ვთქვათ, იმიტომ რომ მართლა ძალიან ძნელია ის ოლიმპიადაზე რა ამოცანები ცოტა აუხსნა ის არ ჩახედვა ადამიანს, მაგრამ ძალიან სპეციფიურია, საკმაოდ სპეციფიურია, თითქმის ყველაფერს მოითხოვს ალგორითმულ გადაწყვეტას, შემდეგ უკვე ამის სისრულეში მოყვანა. მაშინ ესეთი კითხვა, ორთავესთან თქვა ეს რა განაპირობებს გიორგი თქვენგან დავიწყოთ, იმიტომ რომ სწორად აღნიშნე, მიუხედავად თუმრის სტატუსისა, რა მნიშვნელობა აქვს, როცა ქვეყანას ესეთი შედეგები აქვს, ხო? კარგი, არ არის ეს შეკითხვა მაშინ რთული და არ ჩვენი მაყურებელი და რადიო მსმენელი გადაიღლება ამ კითხვის მოსმენისას. რა განაპირობებს საქართველოს მუდმივ წარმატებას, ანუ ეს კითხვა თქვენთანაც არის, საიმისოთ რომ პრინციპში ძალიან მყიფე და სუსტი ინფრასტრუქტურის პირობებში ქართველები ახერხებენ ინფორმატიკაში წარმატებას. გუშინ ქიმიაში მოვისმინე და გავაჟღერე საკმაოდ სერიოზული შედეგები. რას ფიქრობთ, როგორ ახერხებს თქვენი თაობა ინტერესის მიღმა, რას აგნებენ ისინი, რომელიც მე შეაძლებინებთ ესეთ შედეგებს? კითხვა შენთან და შემდეგ ვანოსთან. აუცილებლად უნდა აღვნიშნო და ძალიან დიდი მადლობა გადავხადოთ ჩვენ ტრენერებს, ბატონ გიორგი მანდარიას, საქართველოს ნაკრების ლიდერს და ბატონ საზეგამე ზარდაშვილს, ასევე გურამ ქოთოლაშვილს, რომლებიც ამ გარკვეულ რამდენიმე კვირის განმავლობაში სანამ ამ ოლიმპიადაზე გამგზავრებოდით, განუწყვეტლივ ასე ვთქვათ, გვამეცადინებდნენ და მაქსიმალურად გვამზადებდნენ ამ ოლიმპიადისთვის. ამას გარდა ჩვენ სკოლებში დამატებით წრეებზეც გავდივართ მეცადინეობებს და ასე ვთქვათ, ეს შედეგი არის ჩვენი თავდაუზოგრავი შრომის, ასევე მასწავლებლების თავდაუზოგრავი შრომის და ერთობლივი მუშაობის კარგი შედეგი. ანუ ხო არ დავამატებდი რაიმეს გიორგის ნათქვამს? არა, ან რთული არის წარმატების მოსწევა და დიდი ხნის და განუწყვეტლი ფორმაში ყოფნის შედეგი არის. მიუხედავად იმისა, რომ ძალიან ადრეა ჯერ ამაზე ფიქრი, ეს შედეგები და ეს ინტერესი კონკრეტული ინფორმატიკის მიმართულებით, მათემატიკის მიმართულებით ის თქვენი კოლეგები რა თქვენ ხელები იყვნენ პრინციპში, ვინც ქიმიაში შესაბამისი ჩემი კლასელები არიან. კლასელები არიან, მიულოცე რა აუცილებლად ჩვენგან, იმიტომ აუცილებლად დავპატიჟებთ საქმიანი დილაში. განისაზღვრა თუ არა ინტერესის სფერო საიმისოთ, რომ მომავალი საქმიანობა, ანუ აი ამ წუთში დღეს 2017 წელს თქვენთვის გამოიყურება, რომ გაინტერესებს თქვას ესე და ეს მიმართულება. ანუ თუ ჯერ ადრეა მაინც ამაზე საუბარი. თუ მაინც უკავშირებთ თავს. ალბათ, კი, მაგრამ გავაგრძელებ ალბათ ინფორმატიკას მომავალშიც. გიორგი, მეც დიდი ალბათობით ალბათ ინფორმატიკის სფეროში ასე ვთქვათ გავაგრძელებ, იმიტომ რომ საკმაოდ კარგი სფეროა, თან უკვე საწყისები მაქვს და რავი, აქეთ ავირჩევ ამ ხრეს. დიდი ალბათობით. წარმატებები თქვენ, მაგრად მიხარია რომ საქმიანი დილა დაამშვენეთ თქვენი მოსვლით. ყოველთვის იცოდეთ რომ ნებისმიერი თქვენი წარმატება თუ თქვენი კოლეგების იქნება ტირაჟირებული ჩვენი ეთერის მიერ და სამაყოა ზუსტად ეს ადამიანები, რომელიც გუშინაც ვახსენეთ, გიორგი კლდიაშვილი, რომელიც არის დემირელის კოლეჯის 12-ში გადავიდა. 12 კლასის მოსწავლე, აწუბე, თუმცა 11 სტატუსით მიიღო აღნიშნული ჯილდო და ვანო გამეზარდაშვილი, კომაროვის სკოლის მოსწავლე. ანუ რომელი კლასის? ასევე 12-ში გადახვევით. წარმატებები მათ და პრინციპში ჩვენ ახლა შეგვიძლია უკვე გავიდეთ მოკლე სარეკლამო ბლოგზე, ვიდრე ჩემს ახალგაზრდა კოლეგებს და კოლეგები როგორ ეხლა. მე ისე ვარ შორს ინფორმატიკისგან, ჩემ და სამწუხაროდ რომ ამათგან თუ ვისწავლი. აი წარმატებებს მინდა უსურვო ახლა ჩემს სტუმრებს და სულ მალე დაგიბრუნდებით ახალი თემით. დიდი მადლობა. დღეს სემეკი ბუნებრივი გაზის სამხმარებლო ტარიფს გამოაცხადებს, მოლოდინი და კაცმა რომ თქვას არგუმენტირებულიც მოსალოდნელია ზრდაზე ამ ტარიფისას, ენერგეტიკოსის გია არაბიძის განცხადებით
დღეს გაზის ტარიფი იმაზე მეტი გამოცხადდება, რაც ცხადია დღეს გვაქვს, ისევე როგორც ტრანსპორტირების კომპანიას მიეცა მეტი ტარიფი, მაგრამ აი რამდენი იქნება ზრდა, ამას პრინციპში ვერც ენერგეტიკოსი არაბიძე ამბობს და წინასწარი პროგნოზისგან თავი შეიკავა თავად სემეკის თავმჯდომარე ირინა მილორავამაც დღევანდელი გადაწყვეტილების საქმის კურსში აუცილებლად ჩაგაყენებთ. ცადია ჩვენი ბიზნესმედიის და ჩვენი გამოშვებებით, თუმცა იქამდე ანა ლაპიაშვილი გვეტყვის რა ხდებოდა გუშინდელ სხდომაზე სემეკისა, რომელზეც გაზის ტრანსპორტირების ტარიფი გაიზარდა. პროგნოზები არ კეთდება. წინასწარ ვიცით, რომ დღეს დადგენილი გაზის ტრანსპორტირების ტარიფის წილს საომხმარებლო ტარიფში ენერგეტიკოსების განმარტებით დაახლოებით 5%-იანი წილი უკავია. მატების მოცულობაზე ცოტა მოგვიანებით, იქამდე უკვე მიღებული გადაწყვეტილებები ბიზნეს სიახლეების მეორე კოლაში. საქართველოს გაზის ტრანსპორტირების კომპანიის ტარიფი გაიზარდა სემეკის სხდომის გადაწყვეტილებით 1 კუბური მეტრი ბუნებრივი გაზის ტრანსპორტირების ტარიფით ფოსადგურებისათვის, ყაზბეგი გაზისთვის, დუშეთი გაზისთვის და დანარჩენი მომხმარებლებისათვის დღეგის გარეშე ლარი და 98 თეთრი იქნება. ძველ მაჩვენებელს ახალი 50 თეთრიდან თითქმის 1 ლარამდე აღემატება. რაც შეეხება მიზეზს თუ რატომ გაიზარდა ტარიფი, სემეკის თავმჯდომარე ირინა მილორავა განმარტავს, რომ 2000 წლიდან არ მომხდარა ტრანსპორტირების ტარიფის გადახედვა და სხვა ყველაფერს რომ თავი დავანებოთ, დოლარია გაძვირებული. უფრო დეტალურად კომისიამ ახალ ტარიფში გაითვალისწინა თავად სემეკის თავმჯდომარის მიერ წარმოდგენილი არგუმენტები. ძირითადი მიზეზი არის ის რომ მაგალითად ჩვენ პირველად გავითვალისწინეთ ტარიფში საოპერაციო გაზი როგორც დანახარჯი, თუმცა მეორეს მხრივ შემცირდა მაგალითად იგივე იჯარის ღირებულება, საბოლოო ჯამში მივიღეთ ის სურათი, რაც მივიღეთ. ენერგეტიკას ყავს, ასე ვთქვათ, ორი მხარე, ეს არის კომპანია და ეს არის აუცილებლად მომხმარებელი, ბუნებრივია, ჩვენი, ასე ვთქვათ, ძალისხმევა მიმართულია არაერთი კონკრეტულად რომელიმე მხარისკენ, არამედ იმისკენ, რომ ჩვენ ვნახოთ სწორი ბალანსი. როგორც უკვე აღნიშნეთ, წინასწარი განცხადებები სემეკის მხრიდან სამომხმარებლო ტარიფთან დაკავშირებით არ გაკეთებულა, თუმცა სემეკის თავმჯდომარემ განმარტა, რომ კომპანია ყანს ტრანსგაზის ვალები გაჟღერებული ტარიფში არ იქნება. ავალიანებები, რომელიც წარმოიშვა შესაძლებელია არასწორი მენეჯმენტის შედეგად, ეს არ უნდა გახდეს მომხმარებლის გადასახდელი. ჩვენ ვიცით, რა ხარჯები უნდა ავსახოთ ტარიფში, ეს არის საოპერაციო დანახარჯები, რემონტები, ხელფასები, მარაგები, ავარიული მარაგები, კაპიტალური დანახარჯები, ეს არის ინვესტირებულ კაპიტალზე უკუგება, ცვეთა. აი ამ ხარჯების ფორმატში კომპანია უნდა მოემსახუროს თავი მის ვალებს, მაგრამ ამის ზემოთ არც ერთი ხარჯი ტარიფში არ მოხდება. ვიმედოვნებთ, ჩინეთთან თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმება წლის ბოლოსთვის შევაძალაში განაცხადა საქმის კურსთან ეკონომიკის სამინისტროს საგარეო ვაჭრობის და საერთაშორისო ეკონომიკური ურთიერთობების დეპარტამენტის ხელმძღვანელმა. ჩინეთს საქართველოს შორის თავისუფალი სავაჭრო რეჟიმის ამოქმედების შესახებ შეთანხმება რატიფიცირებისათვის პარლამენტს უკვე გადაეგზავნა. მარიკა გაბუნია ამბობს, რომ ამ პროცედურებს გადის შეთანხმება ჩინეთშიც. როგორც კი პროცედურები დასრულდება, შეთანხმება უკვე ძალაში შევა. რაც შეეხება თურქეთთან ვაჭრობას, საქართველოს თურქეთს შორის დიაგონალური კუმულაცია სასოფლო-სამეურნეო პროდუქციას არ დაფარავს. თურქეთთან დიაგონალური კუმულაციის ამოქმედების შესახებ შეთანხმების რატიფიცირება კი პარლამენტმა უკვე მოახდინა. დარჩენილია ანალოგიური პროცედურა უკვე თურქეთის საკანონმდებლო ორგანოს მხრიდან. შედეგად, თურქული ნედლეულით დამზადებული პროდუქცია ევროკავშირში ექსპორტზე საბაჟო ტარიფების გარეშე პირდაპირ საქართველოსთან გავა. ჩვენ პარალელურად ვმუშაობთ ევროკავშირთან იმისათვის, რომ შესაბამისი ცვლილება შევიდეს DCFTA-შიც ასევე და პარალელურად ეს პროცესი დასრულდება როგორც ევროკავშირთან, ასევე თურქეთთანაც და ეს დიაგონალური კუმულაცია შევაძალოთ. შეკერილი ტექსტილის პროდუქტი უკან გადის თურქეთში და იქიდან შედის ევროკავშირის ბაზარზე და ამ დიაგონალური კუმულაციის ამოქმედების შემდეგ ეს პროდუქტი უკვე პირდაპირ ისარგებლებს თავისუფალი ვაჭრობის რეჟიმით და საქართველოსთან პირდაპირ ევროკავშირში შევა თავისუფალი ვაჭრობის რეჟიმით. დიაგონალური კუმულაციით ისარგებლებს ყველა სამრეწველო პროდუქცია, მინდა აღნიშნო, რომ სასოფლო-სამეურნეო პროდუქციას ეს დიაგონალური კუმულაცია არ დაფარავს.
ჩეკინ ჯორჯია 2018-ის სამზადისი დაწყებულია. ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის ხელმძღვანელი გიორგი ჩოგოვაძე ამბობს, რომ ისინი იზიარებენ კერძო სექტორის შენიშვნებს. მისივე თქმით, საერთოდ ვერ ესწრება რეკლამები. ამასთან ტურიზმის ეროვნულ ადმინისტრაციას ბილეთების გაძვირების თემასთან დაკავშირებითაც დასმულ კითხვაზე მოუწია პასუხის გაცემას. ჩვენ რა თქმა უნდა ღიავად რომ განვიხილოთ ყველა სიტუაცია, მათ შორის ისიც თუ რა უნდა ღირდეს ბილეთები ამა თუ იმ ღონისძიებაზე, რა თქმა უნდა მთავარი ამოცანა გახავთ თუ თითოეული ლარი თუ უცხოურ ვალუტაში დახარჯული თანხა, სახელმწიფოს დახარჯული თანხა მაქსიმალურად ეფექტიანად აისახოს კერძო სექტორზე და შემოსავლებში ჩვენ ქვეყანაში. ჯემფესტის გახსნის პირველივე დღეებში 10,000-მდე ვიზიტორს უმასპინძლეს, საიდანაც 64% უცხოელი იყო. უკვე იყო 48 შოუ 8 სცენაზე. ეს ინფორმაცია მუსიკალური ფესტივალის ჯემფესტის დამფუძნებელმა გიორგი სიგუამ გუშინდელ პრეს-კონფერენციაზე გააჟღერა, რომლის მთავარი მიზანიც ჩეკინ ჯორჯიას პროექტის მიმდინარეობის შესახებ მედიის წარმომადგენლებისათვის ინფორმაციის მიწოდება იყო. გაინტერესეთ, ხო ვიცი რატომაც ვკითხეთ, მაგრამ უგუგება გაინტერესებს სამაგერო სახელმწიფო რაზმებელს. მარტო ჯემფესტის ტერიტორიაზე არის 2800 ადამიანი დასაქმებული, ანუ 2800 ადამიანი სამუშაო ადგილი არის შექმნილი მარტო ჯემფესტის ტერიტორიაზე. გარეთ დატვირთულია ყველაფერი, რაც კი არსებობს და ბუკინგზე შეფერდა დანაკლეჩათო ლამის სოლდაუთია ყველაფერი და ათეულობით მილიონი ლარი და თუ 100 მილიონი არა წელს დაიხარჯება სამეგრელოს რეგიონში. საქართველოს ბიზნესის დაწყების სიმარტივით კვლავ მოწინავე პოზიციებზე ინარჩუნებს ადგილს, თუმცა არსებობს გარკვეული პრობლემები, ძირითადად ესახება ქვეყნის რამდენიმე სფეროს სამართლებრივ ბაზას და ამ მიმართულებებს. ამ საკითხთან დაკავშირებით ამერიკის ხმის ჟურნალისტმა იამე ურმიშვილმა თომას მელიას კითხა აზრი და გთავაზობთ მის მიერ მომზადებულ მასალას. საქართველოში საინვესტიციო გარემოზე საუბრისას შეერთებული შტატების საერთაშორისო დახმარების სააგენტოს ადმინისტრატორის ყოფილი მოადგილე ტომას მელე აცხადებს, რომ საერთაშორისო ინვესტიციების მოზიდვა ქვეყნის ეკონომიკის განვითარებისთვის უმნიშვნელოვანესი ასპექტია. თუმცა ის ასევე დასცენს, რომ საერთაშორისო ბიზნეს თანამეგობრობაში არსებობს შეხედულება, რომ საქართველოში ინვესტორების უფლებები სათანადო დაცული არ არის. არ აქვს მნიშვნელობა, რამდენად მართალია შეხედულება, სანამ ის არსებობს, უცხოელი ბიზნესმენები საქართველოში შემოსვლისგან თავს შეიკავებენ. სასამართლო სისტემის სანდოობის გაზრდა ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი პრიორიტეტი უნდა იყოს. ვიცი ამ მიმართულებით მუშაობა გრძელდება და ეს თემა საკონსტიტუციო ცვლილებებსაც უკავშირდება. ამაში შედის კომერციული დავის გადასაჭრელად არბიტრაჟის გამოყენებაც. იმის გადაწყვეტა უნდა არსებობდეს თუ არა სპეციალური ბიზნეს სასამართლოები, ასეთი დავების გადასაჭრელად მოსამართლეების მონახვა და მათი გაწვრთნა. ბევრი რამ არის გასაკეთებელი იმისთვის, რომ საქართველოს უცხოელი ინვესტორებისთვის მიმზიდველი ადგილი იყოს. უკანასკნელ პერიოდში ვაშინგტონში ჩატარებულ რამდენიმე ღონისძიებაზე გამოიკვეთა ექსპერტების შეხედულება, რომ საქართველოში მთავრობა შესაძლოა რამდენიმე მსხვილ ბიზნესზე გავლენის გაზრდას ცდილობდეს. მელე აცხადებს, რომ ეს შეხედულება დიდწილად სასამართლოს დამოუკიდებლობას უკავშირდება. ნებისმიერ სასამართლო საქმეში მნიშვნელოვანი არსებობდეს პროცესი, რომლის დროსაც მხარეები წარმოადგენენ ფაქტებს, რომლებსაც მოსამართლე ყურადღებით განიხილავს. როგორც წესი, ასეთი საქმეების დაჩქარების აუცილებლობა არ არსებობს. ის, რომ სააპელაციო პროცესის შედეგად ფილიპ მორისის საქმეზე წინა ინსტანციის სასამართლოს გადაწყვეტილება იქნა შეცვლილი და ის, რომ ჯორჯიან მანგანეზის შემთხვევაში სწრაფად მოხდა მოლაპარაკება გარემოს დაცვის გარკვეულ საკითხებზე, მას შემდეგ რაც ამ საქმეზე საერთაშორისო ყურადღება გამახვილდა, არ ვფიქრობ იმაზე მიუთითებდეს, რომ სასამართლო დამოუკიდებელია. ფიქრობ, ხალხმა უნდა გააცნობიეროს საფრთხე, რომელიც კონკრეტული პოლიტიკური თუ ეკონომიკური ინტერესების სასარგებლოდ სისტემის მანიპულირების და სისუსტეების ბოროტად გამოყენებას მოჰყვება. მელიას აზრით, საქართველომ ყველაფერი უნდა გააკეთოს სასამართლოს გასაძლიერებლად. ის ასევე დასცენს, რომ მიწის რეგისტრაციის რეფორმა მთელი ქვეყნის მასშტაბით უნდა განხორციელდეს და ასევე შემუშავებული იქნას საარბიტრაციო მოქნილი მეთოდები, რომლებიც კომერციულ დავებს გადაჭრის. ის აცხადებს, რომ ამ ღონისძიებების განხორციელება ქვეყანაში საინვესტიციო გარემოს მნიშვნელოვნად გააუმჯობესებს. იამე ურმიშვილი, ამერიკის ხმა, ვაშინგტონი. მადლობა ამერიკის ხმას საინტერესო მასალებისთვის ტრადიციულად ჩვენ კი ნაწილობრივ საინვესტიციო მიმართულებას გავაგრძელებთ და ნაწილობრივ შევახებით ტურიზმის სფეროსაც ნებისმიერ შემთხვევაში დოლათი შექმნის შესაძლებლობას, რომელიც საქართველოს შეუძლია. გიზ 2017 წლის ივნისში ყვარელსა და ქუთაისში აწყობს საინფორმაციო სემინარებს და ესეც სწორედ ამას ეძღვნება ღვინის სამშობლოში ტურისტული პოტენციალი სამიმართულებით გასავითარებლად ორ ქალაქში ინფორმაციული დეფიციტის შესავსებად მიკრო და მცირე მეწარმეებისათვის საერთაშორისო პრაქტიკის გაზიარება მოხდება. ზედმეტად
მარტოული გამოწვევაა ღვინის წარმოება და მცირე ზომის საზოგადოებრივი კვების ობიექტების მართვა. სურსათის უნებლობის საკითხი თანაბრად ეხება ორივე მიმართულებას და განსაკუთრებით მნიშვნელოვანია ღვინის ტურიზმის განვითარებისათვის. ამავე დროს ეს მიმართულება ნამდვილ გამოწვევას წარმოადგენს საქართველოსთვის. სწორედ ამ თემასთან დაკავშირებით ვისაუბრებთ მარინა ავალიშვილ-დებურთან, გიზის სამხრეთ კავკასიაში კერძო სექტორისა და პროფესიული განვითარების პროგრამის ექსპერტთან. მოგესალმებით, ქალბატონო მარინა. მადლობა იმისთვის, რომ ხართ ჩვენთან ერთად. პროექტი ნამდვილად საინტერესოა. ორ ქალაქში ჩასატარებელი სემინარები. რას ეძღვნება, რა იყო ინსპირაცია, რომ ეს სემინარები დაგეგმილიყო და საჭიროება რამდენად არსებობს ამ ორი მიმართულების მოცვლის, მით უმეტეს რეგიონი იმერეთი და კახეთი არის. ძალიან დიდი მადლობა მოწვევისათვის. მივესალმებით თქვენს მაყურებელს. პირველ რიგში ორი სიტყვით, რომ გერმანიის საერთაშორისო თანამშრომლობის საზოგადოება გერმანიის მთავრობის სახელით არაერთ პროგრამას ახორციელებს საქართველოსა და სამხრეთ კავკასიაში და ამ შემთხვევაში მეწარმოვადგენ კერძო სექტორის განვითარებისა და პროფესიული განათლების პროგრამას და მუშაობთ ერთად სამ სექტორში, ეს არის ღვინო ტურიზმი და მშენებლობა და ბოლო წლების განმავლობაში GIZ-ს არაერთი პროექტი განუხორციელებია ღვინის სექტორში, თუმცა მე ხა კონკრეტულად ამ პროექტზე მინდა ვისაუბრო, რადგან ეს ეხება მცირე მეწარმეებს, მათთვის არის განკუთვნილი პირველ რიგში მათ, ვინც აწარმოებს ღვინოს, აქ საუბარია დაახლოებით 40,000 ლიტრამდე წელიწადში ყველა სახის ღვინო და ჩვენ ვიცით, რომ ღვინის ტურიზმი ძალიან პოპულარული მიმართულებაა ტურიზმის და თითქმის ყველა მარანი სთავაზობს ტურისტებს სხვადასხვა სერვისს, ეს შეიძლება იყოს ღვინის დეგუსტაცია, კვებით უზრუნველყოფა, თუნდაც კვების პროდუქტების მომზადებაში ჩართვა და აქ რა თქმა უნდა აუცილებელია სურსათის უნებლობის პირველ რიგში საქართველოს კანონმდებლობის მოთხოვნების გათვალისწინება და რა თქმა უნდა საერთაშორისო პრაქტიკის გათვალისწინება, რადგან საქმე გვაქვს მომხმარებლის ჯანმრთელობასთან და მათ კმაყოფილებასთანაც ნებისმიერი ბიზნესის მიზანია და შატოები პოპულარულია ბოლო დროს, თუმცა აქ აქცენტი კეთდება თქვენს პროგრამაში მცირე მეწარმეებზე, სადაც პრინციპში ჩემი ვარაუდით და ინფორმაციით ყოველ შემთხვევაში რაც მაქვს, მე მგონი საერთოდ არ ხდება ესე შემოწმება იმ სურსათის, რომელსაც მათ შორის ტურისტებს აწვდიან. აი რა ჩარჩოებში შეიძლება ეს ყველაფერი მოექცეს და რამდენად შეიძლება აღმოჩნდეს ხელის შემწყობა, იმიტომ რომ ზოგადად მცირე მეწარმეებს აქვთ მიდგომა, რომ როდესაც ახალ რეგულაციებზე საუბრობს ან ვიღაცა შემოწმებელზე, ეს მათთვის შესაძლოა პრობლემა იყოს. აი თვითონ რა შეუძლიათ რომ გააკეთონ ის, რომ ეს ხელი არ შეეშალოთ პირიქით. პირველ რიგში რომ ძირითადად GIZ-ი და ტექნიკური დახმარება უფრო მეტად მცირე მეწარმეებისთვის არის განკუთვნილი ვიდრე დიდი საწარმოებისთვის და მეორე რიგში რომ რეალურად ნებისმიერი ბიზნეს ოპერატორის, რომელიც კვების განსაკუთრებით კვების პროდუქტებთან აქვს შეხება, ალკოჰოლი მაინც შედარებით შეიძლება ჩაითვალოს ნაკლებ რისკი ამ პროდუქტად, ნებისმიერი შეიძლება იყოს შემოწმების ობიექტი, ანუ ეს არ გამორიცხავს შემოწმებას, თუმცა ჩვენი მიზანი ნამდვილად არ არის, რომ ჯარიმების აცილება არ არის მიზანი ნამდვილად. აქ მიზანია ის, რომ პირობების გაუმჯობესებით საწარმო უკეთეს სერვისს თავაზობს მომხმარებლებს, კონკურენცია საკმაოდ იზრდება ამ სექტორში და შესაბამისად ერთ-ერთი კრიტერიუმია მომხმარებლის კმაყოფილების და რა თქმა უნდა, ბევრი მათგანი ასევე ექსპორტს ახორციელებს, ღვინოში შეიძლება იყოს ჰიგიენიდან გამოწვეული გარკვეული დეფექტები, რამაც შესაძლოა თუნდაც ექსპორტის დროს შევქმნათ მათ შეფერხებები, ასე რომ ზოგადად სურსათის უნებლობის სტანდარტები, როგორც ღვინოში, ისე კვების პროდუქტებში, მათ შეუწყობთ გააუმჯობესონ თავიანთი ბიზნეს მოდელი და აქ საუბარი არ არის, რომ ჩვენ შევამოწმებთ მათ პირიქით, ჩვენ მათ ვთავაზობთ ტრეინინგებს, ვთავაზობთ კონსულტაციებს ადგილზე, იმიტომ რომ შეიძლება ადგილზე განსხვავებული სიტუაცია იყოს, როგორც ქართველი ადგილობრივი ისე საერთაშორისო ექსპერტების მიერ და შემდეგ საინფორმაციო მასალა, რომელიც შეიძლება გამოიყენოს ნებისმიერმა სხვა მეწარმეამ, თუნდაც რომელიც არ იქნება ჩართული და ყოველთვის, როდესაც ვიწყებთ პროექტს, ინიციატივა მაინც მთავარი სტიმული ისევ მეწარმეებიდან მოდის. ეს ამიტომ შეირჩა ეს ორი რეგიონი და ორი ქალაქი, სადაც სემინარები ჩატარდება, თუ აი რა პრინციპით გაანაწილეთ? რეალურად გეოგრაფიული შეზღუდვა არ არის. ანუ ყველა შეუძლია. ნებისმიერ შეუძლია. უბრალოდ გამომდინარე იქიდან, რომ ხშირად მარნები, რომლებიც რეგიონში არიან, თქვა თბილისში ჩამოსვლას ვერ ახერხებენ, ამიტომაც უფრო მათთვის კომფორტული რომ ყოფილიყო, გადავწყვიტეთ, რომ 4 შაბათს ახლა ამ კვირაში ჩავატაროთ ერთი შეხვედრა
ზოგადად რა ყვარელში და პარასკევს ამ კვირაში კი ჩავატაროთ ქუთაისში. თუმცა უკვე დაადასტურა რამდენიმე მეწარმემ და შეიძლება იყოს ნებისმიერი რეგიონი. რეალურად ამ ეტაპზე ხდება პირველ რიგში საინფორმაციო შეხვედრები, რომ ზუსტად განსაზღვროთ როგორია მოთხოვნა ასეთი ტიპის მომსახურებაზე, განსაზღვროთ რამდენად კონკრეტულად რა პრობლემები აქვთ და შემდეგ მთელი ტრეინინგი ავაწყოთ მათ მოთხოვნებიდან გამომდინარე და შემდეგ 1 სექტემბრამდე იქნება აპლიკაციების მიღება, ხოლო თვითონ პროექტის განხორციელება დაიწყება დეკემბრიდან, რადგან რთველის პროცესში ძალიან რთულია მეწარმეების დიახ, ასე რომ ჩვენ გვაქვს უკვე გამოცდილება ამ სექტორში, ამიტომ ყოველთვის ესეთ იმპლემენტაციას ვახდენთ ხოლმე არართველი სეზონზე. ამ გამოცდილებიდან გამომდინარე, რა არის მთავარი პრობლემა? ეს არის ინფორმაციის ნაკლებობა, ანუ უცოდინრობა იმის, რა შეიძლება იყოს გაუმჯობესებული, გარემო პირობების არარსებობა, ნაკლები თქვათ ხარჯის გაწევის შესაძლებლობა თუ რა არის მთავარი გამოწვევა იმისათვის, რომ ის პრობლემები, რომელიც თქვენ ჩამოთვალეთ, მათ შორის ამ ორი მიმართულებით, იყოს გადაჭრილი? რა თქმა უნდა, პრობლემები ბევრია. პირველ რიგში ასეთი საინფორმაციო მასალები ალბათ ქართულ ენაზე ნამდვილად საჭიროა გქონდეს და როცა ვსაუბრობ ძალიან მცირე მეწარმეებზე, რა თქმა უნდა, ხარჯი არის ყოველთვის განსაზღვრელი, ხო? ამიტომაც ჩვენ ერთ-ერთი მიმართულება გვაქვს, რომ ეს არ არის მხოლოდ კონსულტაცია, ერთ-ერთ პირობას, რასაც უყენებთ, რომ ბიზნესი თავად უნდა იყოს მზად საჭიროების შემთხვევაში განახორციელოს გაუმჯობესებისთვის ინვესტიცია, ჩვენ რა თქმა უნდა ვერ მოვახდენთ ამას, თუმცა ქონია მსგავსი გამოცდილება სხვა სექტორებშიც. აქ არ არის საუბარი ათასებზე და ძალიან დიდ თანხებზე, შეიძლება ძალიან მინიმალური თანხით გადაჭრა გარკვეული პრობლემა და ზუსტად ესეც არის ჩვენი მიზანი, რომ რეალურად ბიზნეს მოდელის გაუმჯობესებაზე ვიფიქროთ, ანუ ისეთი ხარჯი და შედეგის მქონე ღონისძიებები შევთავაზოთ მათ, რომ მარტივად დანერგონ. მაგრამ ზოგადად ბოლო ჩვენი ურთიერთობიდან მეწარმეებთან გამომდინარე მაღალი კონკურენციიდან, გამომდინარე სოციალური ქსელების განვითარებით, რომ ძალიან მარტივად შეიძლება მომხარებელმა რაღაცა უკმაყოფილო გამოთქვას ან გაცვალოს, ყველა თანხმდება, რომ კარგი პირობებით, კარგი ხარისხით ნამდვილად შეგვიძლია პოზიციონირება ჩვენი უნიკალური ღვინოების და ტრადიციული ღვინოების. და დაწუნებული კარგი შედეგიც იქნება, ამათ აუცილებლად მოვიკითხავთ დეკემბრის შემდეგ, რა თქმა უნდა, მათ შორის იმ ადამიანების გამის დაინტერესებული იქნება ამ სფეროთი მეტი ინფორმაციის მიღებით, რა შეგვიძლია კიდევ უთხრათ მაყურებელს, სანამ დავამშვიდობებით, რა უნდა გაითვალისწინოთ, როგორ მოხვდნენ ამ ტრენინგებზე და რა მიიღონ? რეალურად ეს ინფორმაცია უკვე გავრცელდა ყველა იმ მარანთან, სადაც მიგვიწვდებოდა ხმა რამდენიმე ბაზის გამოყენებით. თითქმის ყველა ორგანიზაციაში, რომელიც რაიმე კავშირშია, როგორც ღვინოსთან, ტურიზმთან, ისევე სურსათისმურნებლობის სააგენტო, რა თქმა უნდა, ასე რომ აი ამ საინფორმაციო შეხვედრების შემდეგ დარიგდება ძალიან მარტივი სააპლიკაციო ძალიან მარტივი შესავსები, რომ მინიმალური ინფორმაცია ვიცოდეთ, ვინ იქნებიან ჩართულები და 1 სექტემბრამდე მათ შეუძლიათ ელექტრონულადაც გავავრცელებთ ამ აპლიკაციას, მოგვაწოდონ შევსებული და შემდეგ უკვე მოვახდენთ უშუალოდ დაინტერესებული მეწარმეების ინფორმირებას, კონკრეტულად სად ჩატარდება, როგორ დეკემბრის თვიდან. უფასო მათთვის სრული შემთხვევაში? როგორც წესი, რა თქმა უნდა, ჩვენ არ მსგავსი სერვისები საქართველოში უკვე არსებობს და უფრო დიდი კომპანიები სარგებლობენ, ამიტომ ჩვენ არ გვინდა ასევე საკონსულტაციო მომსახურების ბაზარზეც რაღაც დისკომფორტი შევიტანოთ, გულისხმობ, როცა უფასოდ თავაზობთ. ამ შემთხვევაში იქნება უფასო, თუმცა მთავარი პირობა მონაწილეობის არის, რომ როდესაც ჩვენი კონსულტანტები მათ შესთავაზებენ გარკვეულ რეკომენდაციებს, მათ უნდა განახორციელონ. ანუ რეალურად უნდა გააუმჯობესონ პირობები და რა თქმა უნდა ჩვენ შევაფასებთ პერიოდულად, როგორ მიმდინარეობს გაუმჯობესება. ესეც საინტერესო იქნება ჩვენთვის, თქვენთვის და მაყურებლებისათვის, მათთვის რა თქმა უნდა მომგებიანი და შესაბამისად ბიზნესის განვითარებისათვის ერთ-ერთი წინაპირობა. მადლობა თქვენ სტუმრობისათვის და საინტერესო ინფორმაციებისათვის. მარინა ავალიშვილი
ბურის მასპინძლობდით GIZ-ის სამხრეთ კავკასიაში კერძო სექტორისა და პროფესიული განათლების სფეროს სპეციალისტს. ჩვენ ახლა მოკლე რეკლამაზე უნდა გავიდეთ და დაგიბრუნდებით სულ რამდენიმე წუთში. გალტენ-ტაგარტის დრო არის საქმიან დილაში. ჩემთვის მაინც პაუზა დიდი იყო, თუმცა არც თუ ისე დიდხნიანი პაუზის შემდეგ ინო პაპავა გვერდება. გარკვეულწილად თანაძამყვანის რანგში დღეს ტურიზმზე და ენერგეტიკაზე ვისაუბრებთ. გალტენ-ტაგარტმა რამდენიმე დღის წინ განაახლა ანალიტიკა თავის ვებგვერდზე და ვიცი რომ ბევრმა უკვე მიმოიხილა ეს ყველაფერი გადაცემის მომზადებისას. ჩვენ ამას კარგად დავაკვირდით, ისევე როგორც დავაკვირდით საკმაოდ საინტერესო სტატისტიკას და ციფრებს, დანარჩენზე და ყველაფერზე ნინო პაპავა ისაუბრებს, გალტენ-ტაგარტის საინვესტიციო მიმართულების ხელმძღვანელი ნინო დილას მშვიდობის პოლიტიკურმა მედიამ. ენერგეტიკის მინისტრი და ვიცე-პრემიერი კი გააცილა დიდ ავიაციაში და პოლიტიკაში და არჩევნებში, მაგრამ კახა გალაძემ მოასწრო პრეზენტაციის სახით ანგარიშვალდებულება საზოგადოების წინაშე, თუმცა ეს იმას არ ნიშნავს, რომ დარგში არ არის მიმდინარე სიახლეებიც და მე მგონია, რომ ყველაზე სწორუპოვარი მიმოხილვა გექნება თქვენ ყოველგვარი ქათინაურის გარეშე და ამიტომ მოდი დავიწყოთ ენერგეტიკით. კი ბატონო. დავიწყოთ ენერგეტიკით. მაისის მონაცემები გვაქვს, ანუ თვითონ დაგვიგვიანდა ამის განხილვა, მაგრამ მაისის მონაცემებზე ვისაუბროთ. შიდა მოხმარება გაზრდილი არის 1.3%-ით. ეს ტემპი მოგეხსენებათ გასულ თვეებთან შედარებით ცოტა უფრო დაბალი მოგვეჩვენება, მაგრამ ამის მთავარი განაპირობებელი ფაქტორი იყო პირდაპირ მოხმარების შემცირება მაისში. კერძოდ კი ჯორჯენ მანგანესის, ასე ვთქვათ, ცოტა პრობლემატური თვე, როგორც მოგეხსენებათ დაინიშნა სპეციალური ადმინისტრატორი, რის შედეგადაც შემცირებული იყო მაისში წარმოება. არ ვიცით ამას ტრენდის სახე ექნება თუ არა, ველოდებით ივნისის შედეგებს ამის გასარკვევად. რაც შეეხება ელექტროენერგიის ექსპორტს, მაისი უკვე მოგეხსენებათ მოვჭით იმპორტზე საუბარს და ვიწყებთ უკვე ექსპორტზე საუბარს. მაისი არის ექსპორტის პირველი თვე. მაისში წელიწადთან 5.4%-ით არის გაზრდილი ელექტროენერგიის ექსპორტი და 4 მიმართულებით მიდიოდა ელექტროენერგია. წამყვანი წილი ეკავა თურქეთს, 40%-ზე მეტი გავიდა თურქეთში და გასულ წელთან შედარებით დაახლოებით 35%-იანი ზრდა ჰქონდა თურქეთში ელექტროენერგიის ექსპორტის. დანარჩენი დაახლოებით თანაბრად განაწილდა სომხეთსა და რუსეთს შორის და უმნიშვნელო წილი გავიდა აზერბაიჯანში.
ამ ხრივ ექსპორტიორებს რაც შეეხება თურქეთში მთავარი ექსპორტიორები იყვნენ ფარავანი ჰესის მფლობელი და ხელვაჩაური ჰესის მფლობელი. ფარავან ჰეს ჰქონდა წამყვანი წილი თურქეთში ექსპორტის, შედარებით ნაკლები იყო ხელვაჩაურის წილი. რაც შეეხება გენერაციის მხარეს, ანუ როგორ ხდებოდა მოთხოვნის შევსება, ჰიდროგენერაციამ თითქმის სრულად დააკმაყოფილა ელექტროენერგიაზე მოთხოვნა და თბოს და იმპორტს ეჭირა უმნიშვნელო 1%-ზე, ანუ 0.7% იყო მგონი წილი იმპორტის და თბოსი ელექტროგენერაციაში. ეს სტანდარტულია მაისის თვისთვის. ექსპორტის წილს რაც შეეხება ჩვენი გენერაციის დაახლოებით 19% გავიდა ექსპორტზე მაისში, რაც უფრო მაღალი მაჩვენებელია ვიდრე გქონდა გასულ წლებში და ეს რა თქმა უნდა დადებითი ტენდენცია არის. ანუ სასტარტო პერიოდში, ანალოგიურ პერიოდში ჩარშა ხო? დაახლოებით მაისში. დიახ, მაისში რომ შევადაროთ. სტატისტიკის მხრივ ეს არის ძირითადი 14 ივლისს, ხო, სანამ ამაზე გადავალთ, ნინო, მაინტერესებს რომ ჩვენმა მაყურებელმა ზუსტად იცოდეს. საექსპორტო პერიოდი ქართულ ენერგეტიკაში, ეს არის დათვლილი, ეს არის 3 თვიანი თუ გარანტირებულად 4 თვიანია თუ 4 თვიანი პერიოდია, როცა შეგიძლიათ. ეს გაწერილი ექსპორტის სიმძლავრეები სავარაუდოდ დაგეგმილი, როგორც არის, ანუ 4 თვიანი პერიოდი. კომპანიების მიხედვით. რომელიც სავარაუდოდ სექტემბრის ბოლოს, ოქტომბრის დასაწყისში სრულდება. როგორც წესი ამ პერიოდს. ოკეი. გალტენდაგარდის კიდევ ერთ მე მიმოვიხილე. ვეღარ დაგეულე და შესაბამისად მომიწია GIOS-ის თემაზე საკმაოდ სერიოზული საუბარი. 14 ივლისს აქვს გალტენდაგარდს გამოქვეყნებული საკმაოდ საინტერესო ანალიტიკა. ჩვენთვის გასახარია რომ გაზის და ნავთობის საერთაშორისო კორპორაციის შედეგები 2016 წლის იყო მართლა შთამბეჭდავი, EBITDA-დან დაწყებული, დამთავრებული, არ ვიცი, მე მგონი ყველა მიმართულებით, თუმცა ერთ-ერთ მთავარ მიზეზად, რაც ანალიტიკაში ამოვიკითხე, თქვენ მიუთითებთ ბიზნესის დივერსიფიცირებას. ანუ რეალურად რის ტრანსფორმირება შეძლო ბოლო წელიწადნახევრის განმავლობაში კორპორაციამ იმგვარად, რომ ესეთ შედეგებს მიაღწია. დიახ, როგორც რეპორტში მოიხსენიეთ, მთავარი მიზეზი თუ რატომ მოხდა, ასე ვთქვათ, თუ როგორ მოხდა დივერსიფიკაცია და როგორ გაიზარდა შემოსავალი იმ ტემპებით, რა ტემპებითაც გაიზარდა 2016 წელს, იყო გარდაბნის კომბინირებული ციკლის თბოსადგური, რომელიც 2016 წლიდან 2016 წელი იყო პირველი სრული წელი ამ თბოსადგურის ოპერირების. შესაბამისად, ანუ წინა წელი ცოტა არაშეზადარია ელექტროენერგიის გაყიდვების მხრივ, იმიტომ რომ მხოლოდ სექტემბერში გაეშვა სტატუსურ რეჟიმში და ნოემბერში აქტიურად 2015 წელს. შესაბამისად 2016 წელი ასე ვთქვათ უკვე ახალი ბაზა არის ამ ელექტროენერგიის გაყიდვების ჩათვლით Georgian Oil and Gas-ის ფინანსური შედეგების. ეგ არის მთავარი დივერსიფიკაცია, ანუ ეხლა დაახლოებით 30% უკვე შემოსავლების Georgian Oil and Gas-ის უჭირავს ელექტროენერგიის გაყიდვებს. აქედან დიდი ნაწილი არის გარანტირებული ის შეთანხმება, რაც აქვს კომპანიას და გარანტირებულად იღებს რეზერვში ყოფნისთვის თანხას. დანარჩენი კი გენერირებული ელექტროენერგიის სანაცვლოდ. მე GIOS-ისკენ რო წავედი, ეს სხვა კომპანია GIOGC-ზე არის საუბარი რეალურად. ოკეი, გასაგებია. ამის შედეგებს. კარგი, ენერგეტიკასთან დაკავშირებით გასაგებია თემა, დანარჩენს ყველაფერს ცხადია ნახავთ. გალტენდაგარდის ვებგვერდზე კიდევ ერთხელ ვიცაპირებს, ასე ვთქვათ, ჩაუღრმავდეს თემას, თუმცა მე როგორც მივხვდი, ჩვენ კიდევ დარჩენილი გვაქვს რა ანა განაწილების და ფასების თემა? ოკეი. ჩვენ ამასთან დაკავშირებით გრაფიკაც გავამზადეთ, მაგრამ ფასებთან დაკავშირებით ენერგეტიკის? ანუ, ოკეი. რატომაც არა, დაინტერესდა. ფასებთან დაკავშირებით რა ხდება რეალურად მაისში? საქართველოს საბალანსო ფასი შემცირებული არის დაახლოებით 17%-ით და 3.9 შეადგინა. მაისში უკვე აპრილთან შედარებით, იმიტომ რომ იმპორტი აღარ არის მნიშვნელოვანი და ექსპორტი დაიწყო, უკვე აღარ არის აღარ უჭირავს უკვე საბალანსო ელექტროენერგიის ბაზარი, უფრო პატარა არის, ანუ გასულ თვეში თუ ქონდა თითქმის 30%-მდე, იმიტომ იყო მაღალი იმპორტის წილი, ახლა უკვე მხოლოდ 7.2% ივაჭრებოდა ელექტროენერგიის საბალანსო ბაზარზე. ექსპორტის საბაზრო ფასი შეგვიძლია ვთქვათ, უბრალოდ არ არის მთლად რეპრეზენტატიული იმის თუ რა ხდება, იმიტომ რომ შეწონილი არის აქ რუსეთში ექსპორტის წილი, რომელიც იყო საკმაოდ დაბალი მაისში, თუმცა ჯერჯერობით ანუ რა ვთქვათ, მაინც საშუალო ფასი იყო 3.4 ცენტი ექსპორტის
არ არის ანუ ეს დიდად თავგოსაწვდომი. სწორედ მაგით აღარ გადავედი ფასების საუბარზე. რაც მაინც ნაკლები არის თურქეთის საბაზრო ფასზე, რაც მნიშვნელოვანი არის, რომ ექსპორტის ბაზრების დივერსიფიცირება, რაც მოასწავებს შემდეგ თვეებში, ნინო, ანუ ამ ფასის კორექციას გამოიწვევს რისკენ სავარაუდოდ, არა? ანუ ეს საშუალო ფასი რამდენად სამწუხაროდ ვერ უყურებთ ცალ-ცალკე ფასებს, არ არის ეს საჯარო ინფორმაცია. თქვენ თუ არასაჯაროდ გაიგებთ. გალტენტაგაცას დავჭირდით, უკვე წინათ. კარგია, გასაგებია. ექსპორტირების ფასი რო გაიზარდა, გაზის ეგეც თემა, ანუ სამხმარებლო ფასებზე ელით რო აისახება 20. დღეს გამოაცხადებენ. დღეს გამოაცხადეს. მე მგონი ცოტა ნაადრევი აუზაური მოყვა ამ თემას, იმიტომ რომ გუშინ რაც გამოცხადდა, იყო მხოლოდ ტრანსპორტირების ფასი გაიზარდა. ტრანსპორტირება იყო მე მგონი მაქსიმუმ თბილისში 1.4 თეთრი და გაიზარდება 1.8-მდე. გაზის საბოლოო ტარიფი არის 40-დან 50 თეთრამდე. ანუ საუბარი არის ძალიან მცირე კომპონენტის ზრდაზე, რაც გაცხადდა გუშინ. თავარი გადაწყვეტილება არის დღეს, რასაც მიიღებენ, თუ რა ხდება სხვა კომპონენტებში, თვითონ გაზის კომპონენტში და დისტრიბუციის განაწილების. ასე რომ ველოდებით დღეს უკვე მაგ პასუხს. ანუ შეგვიძლია მაყურებელი დავამშვიდოთ, რომ კონკრეტულად ამ გაძვირებას ასახვა არ ექნება სამხმარებლო ფასებზე, რაც ალბათ გაუგრძელდება. ასახვა არ ექნება, ანუ როგორც უკვე ვთქვით, 1.4-დან 1.8 თეთრამდე გაიზარდა 50 თეთრიანი ტარიფის ტრანსპორტირების ნაწილი და შესაბამისად ეგ არ არის საკანკაშო, ნახავთ რა მოხდება თვითონ გაზის. ტარიფი არ იყო გადახედილი 2000 წლიდან ტრანსპორტირების ტარიფი არ იყო გადახედილი 2000 წლიდან. ზოგადად ეს გადახედვა, ანუ სწორი არის თუ უახლოვდებით ევროკავშირს, ევროგაერთიანებას, ენერგეტიკულ გაერთიანებას მაგ მიმართულებით არის მნიშვნელოვანი, რომ მეთოდოლოგიითაც დაუახლოვდეთ და ზოგადად რანჟირება, ანუ ტარიფების რანჟირება არ შედის ამ დირექტივების მიხედვით, უნდა იყოს ერთიანი ტარიფი, შემდეგ თუ სუბსიდირება გინდა რაღაც მიმართულებების, მაღალმთიანი რაიონის თუ ასე შემდეგ, მაგისთვის ცალკე ეს არსებობს გზა, ასე რომ ზოგადად რაც ხდება, არის ასე ვთქვათ, თანხმედრაში თუ რა არის საჭირო, რომ ევრო დირექტივებს დაუახლოვდეთ. განსხვავებით ელექტროენერგიაზე საექსპორტო ფასებისგან ნამდვილად გვაქვს საამაყო ტურიზმთან დაკავშირებით, მე მგონი ყველა მიმართულებით ნინო პაპავაც ირემის და შესაბამისად ველი ანალიტიკას ტურიზმთან დაკავშირებით. მე იმედი მაქვს, რომ 3.4 ცენტი და ის დახურული ინფორმაცია, რომელიც ნუ ცხადია დახურული, ამიტომ კომერციულია და ეს მათი უფლებაა, თუმცა ჩვენ შეგვიძლია რაღაცები მოვიპოვოთ და ჩვენი მედია ამით დაინტერესდება, რომ მეტად გავარკვიოთ რა ფასად იყიდება ჩვენი ელექტროენერგია. კარგი, ტურიზმს დავუბრუნდეთ, თორემ ენერგეტიკა ძალიან ჩაგვითრევს. თან დღეს საქმის კურსის ერთ-ერთი მთავარი თემა სწორედ სამხმარებლო ტარიფი იქნება და ირინა მილორავას და მისი კოლეგების კომენტარი. ტურიზმი, Airbnb, დინამიკა და საქართველოს 70-ე ადგილი, ნინო, 126 ქვეყანას შორის. და ეს არის საუბარი, შენ ხარ ჩემი ბატონი, მოგზაურობისა და ტურიზმის კონკურენტულობის ინდექსი შოთა 2017 წლის გამოცემაში. დიახ, მაგ დავიწყოთ მაშინ მაგ. ცხადია. როგორ თქვენდანებოთ? 2017 წლის გამოცემაში გვაქვს დავიკავეთ 70-ე ადგილი, ბოლო რამდენიმე გამოშვებაში უკვე არ ვიცი 4-5 გამოშვება, ვენყევთ ამ რაღაც 60-70 დიდი ცვლილება არ არის სამწუხაროდ. გასულ წელს როგორც ახსენე ვიყავით 71-ზე 153 ქვეყანას შორის, ასე რომ გავართ და ხო ერთ-ერთი ადგილას. პრობლემებიც ასე ვთქვათ, ძირითადად ერთი და იგივე რჩება. რა არის პრობლემა? ეს პრობლემები მთავარი, ანუ თუ შეხედავთ ჩვენს ასე ვთქვათ 4 მთავარი ინდექსი აქვს ამ დიდ ინდექსს და აქედან კარგად ვარ ხელშემწყობ გარემოში, ანუ ეს ბიზნესის გახსნილობა და ასე შემდეგ, მან მაღალი მაჩვენებლები გვაქვს და კიდევ უფრო გაუმჯობეს და მაგხრივ მაჩვენებელი, თუმცა მოვიკოჭლებთ ასე ვთქვათ ინფრასტრუქტურაში და ბუნებრივი და კულტურული რესურსების მიმართულებით. მან გვაქვს ყველაზე დაბალი მონაცემები. ინფრასტრუქტურაში რა მოიაზრება? აქ არის ტურიზმის ინფრასტრუქტურა, საჰაერო ინფრასტრუქტურა, საგზაო, საპორტო, ასე ვთქვათ, სტომადობა რამდენად უმჯობესდება საქართველოში. რა შეეხება ბუნებრივ და კულტურულ რესურსებს? ბუნებრივი და კულტურული რესურსები მეც გამიკვირდა სხვადასხვა პირველად რომ ნახე, რომ ასეთი დაბალი ფულები გვაქვს, ანუ 2.4 და 1.6 გვაქვს, რაც ძალიან ჩვენი იმითი. აქ ნაწილობრივ მე მგონი არის მეთოდოლოგიის თემაც, იმიტომ რომ მაგალითად კულტურულ რესურსებზე heritage sites და ასე შემდეგ უყურებენ რაოდენობას, რაც ახლა შესაბამისად საქართველოს პატარა ქვეყანას რაოდენობა იმდენი ვერ ექნება, რაც ექნება იტალიას. მაგთრიმ შეფარდებით თუმცა ზრუნავთ იმაზე, რომ რაც გვაქვს ისიც ამოიღო. რაც გვაქვს ისიც ამოიღო, ეგ ცალკე პრობლემა არის, რომ რეალურად მეტი ხილვადობა საჭიროა რომ იყოს, თუმცა თუ შეადარებ მაგხრივ, რა თქმა უნდა, ვერ შევედრებით
ბევრად უფრო დიდ ქვეყნებს. ანუ აქ თანაფარდობა არ არის გათვალისწინებული ქვეყნის რატომაც მაგ მიმართულებით არა. რაც შეეხება ბუნებრივ რესურსებს, მანდ არის, ანუ დაცული ტერიტორიები მაგალითად ჯამური ფართობის რა ნაწილს იკავებს. მაგ მხრივ, ანუ წილი არის და გვაქვს საკმაოდ დაბალი წილი სამწუხაროდ. ამ მხრივაც ვიცით, რომ გვაქვს ბევრი ლამაზი ადგილი, ლამაზი ბუნება და ასე შემდეგ. მაგრამ დაცული ქალაქის ნაწილებით შედის, რომ რაღაცა გამწვანება, მწვანე ესეც შედის, ხო? მეგონი უფრო დაცული ტერიტორიები, კერძოდ დაცულ ტერიტორიებს ეხება, მაგრამ აქ გვაქვს ასევე დაბალი მაჩვენებელი და ასევე რაც კიდევ ერთი რაც შედის ბუნებრივ და კულტურულ რესურსებში არის რატომღაც ბიზნეს მოგზაურობები, ანუ business travel კომპონენტი აქვს რატომღაც ამ სექციაში და ეს არის თუ რამდენად იზიდავს ქვეყანა, თქვა ბიზნეს კონფერენციებს, დიდ ფორუმებს და ასე შემდეგ და მაგ ხრივად ხდება ძალიან დაბალი მაჩვენებელი. ახლა ბათუმი მიაღწიოს. ძალიან საინტერესო ჩაშლა. რეალურად ამაზე ალბათ რეალურად ამ ინდექსზე რომელიც ალბათ ერთ-ერთი ყველაზე მეტად საზრუნია, sakmot სერიოზული სამუშაო უნდა ქონდეს რეიტინგების კუთხით ქვეყანას. ხო ამ ორ კომპონენტს რომ მიაქციოს ყურადღება, იმიტომ რომ არ იცვლება დინამიკა. ეხლა 10 პოზიციით გავიუმჯობესეთ რაღაცაში და იქ რჩება რეალურად იგივე ნომერი. ხო, ზოგადად მე რანკინგების ასამაღლებლად მუშაობას არ ვემხრობი, ანუ რანკინგი ყოფს აჩვენებს იმას, რაში ვართ, ცუდად და ისედაც რაღაც მომენტები რაც გვაქვს ცუდად ისედაც ვიცი და მაგაზე არის სამუშაო, ანუ ხო, მაგრამ ეს ის მიმართულებაა, შენ თქვენს არ იყოს, ნინო, რომელსაც დიდად არ ეთყობა, რომ ზედმეტად მუშაობთ, იმიტომ თუ არ ვიცვლით ამ ადგილს, ინდექსი თუ შევიზამოთ, პლუს მინუს წინ, ხო, ინდექსი სამწუხაროდ ამას ყველაფერს არ შვებს, თორე ისე 2002 და 2003 წელსაც GDP-ს და 11% იყო, მაგრამ ვარდების რევოლუცია მაინც მოყვა მერე ამას ყველაფერს, ამიტომ ეს ყველაფერი ერთმანეთთან კავშირში არ არის. ოკეი, შემდეგ კომპონენტზე ტურიზმის, ნინო, რაზე შეიძლება გამოვაყენოთ? ტურიზმზე მოდით, ზოგადად ნაციონალებზე უკვე ვისაუბრეთ, მეგონი ევასთანაც და შემდეგ მქონდა ძალიან კარგი პირველი 6 თვე. Ui, იცი Airbnb-ს ზუსტი რაოდენობა რო დავთვალეთ, BMG-მ ჩვენ საინფორმაციო საერთოდ. ანუ რეალურად სოციალური ინსპირაცია ეს იყო და როცა იყო მითითებული რომ არის დაახლოებით გამოგვივიდა 4300 რა მოკლედ რაღაცა მარიამ ადამია გეტყვით მე მგონი ამას დაკავშირებით. ჩართვაც იქნება აქ მოისმენ, მოკლედ Airbnb-ს კონკრეტული რაოდენობა გვაქვს მოხმარებლების. ხო, ჩვენ აქ ქონდა Airbnb-ს თემაზე გადავიდეთ, მან ჩვენ ქონდა მითითებული, მაგალითად, რამდენად გაიზარდა ბოლო 2 წლის განმავლობაში 2015 წელს თუ იყო 2100, მიმდინარე წელს 7000-მდე ოღონდ ეს არ ნიშნავს, რომ მაინც ივნისში ახლა რო შეხვდეთ 7000 აქტიური განაცხადი იქნება. ეს ნიშნავს, რომ 2017 წელს რომელიღაც თვეში აქტიური იყო ამდენი განაცხადი. ანუ მაგ მხრივ რიცხვებში შეიძლება ვერ დავამტყოთ, მაგრამ დაახლოებით, ანუ ჩვენ ეს თვითონ Airbnb-ის ინფორმაციით გვაქვს ეს მონაცემები და შესაბამისად არის ძალიან შემაშტოვე ზრდა. Airbnb-ზე რა შეიძლება ითქვას, ანუ ერთი ასე ვთქვათ ტენდენცია რაც გამოისახა არის, რომ არიან საკმაოდ დიდი ნაწილი თუ არის ჯამში 4300 მასპინძელი, ვისაც ბინები უდევს Airbnb-ზე, აქედან 1000-ზე მეტ აქვს 1-ზე მეტი ბინა გაცხადებული და არის 100-ზე მეტი მასპინძელი, რომელსაც 5 ან მეტი ბინა უდევს. ანუ კომპანიებმა დაიწყეს. გამოიკვეთა ერთის მხრივ კომპანიები რამდენად არის არ ვიცი, მე მგონი არიან ბიზნესად იქცა რომ ხალხი ან ყიდულობს ბინეს, ან რამდენიმე ბინას კრიბავს ერთად, ქირაობს თვითონ და შემდეგ უკვე Airbnb-ით აქირავებს, იმიტომ რომ Airbnb-ის შემოსავალი თუ მოახერხებ რომ დატვირთულობა შეინარჩუნო მაღალ დონეზე, შეიძლება ქონდეს ბევრად უფრო მაღალი ვიდრე უბრალოდ თვიური გაქირავებით. და ეს რისკის შემცველი არ არის, მაგალითად არატურისტულ სეზონებზე. რისკის რა ნუ როქირაობ როგორც წესი ერთი წლით ქირავ, ან 6 თვით ხო არავინ აქირავებს და შეიძლება ზამთარში მოიკოჭლოს. დიახ, რა თქმა უნდა, როცა არ არის სეზონი ნაკლებად გაქირავებადია, მაგრამ მე მაგალითად პირადად ვიცნობ, მყავს მეგობრები, რომელსაც აქვთ ბინა ზაფხულში, იმიტომ რომ სეზონია და არის მოთხოვნა ურჩევნიათ რომ თვითონ იცხოვრონ მაგალითად სხვაგან თუ აქვთ მეორე ბინა, გააქირავონ სეზონზე. შემდეგ ეს ანუ ეს თბილისშიც ხდება ადრე თუ ეს ბათუმი იყო, უფრო ახლა თბილისში. თბილისში უკვე პერიფერიებიც აღვაბათ ბაგორიანი და კიდე ანუ ზოგადად რა სეგმენტში ხდება ანუ Airbnb, ასე ვთქვათ პირისპირ კონკურენციაში შედის, სწორედ იმ ეკონომ სეგმენტზე, რომელსაც ხშირად საუბრობთ ხოლმე თბილისში გვაქვს ნაკლებობა. ანუ ის ტურისტები, რომლებიც ჩამოდიან არა ბიზნეს მოგზაურობებით და არა კონფერენციებზე ასე ვთქვათ, რაც დიდ წილს წარმოადგენს Airbnb-ის მოხმარებლისა, მათ გადასაწყვეტი აქვთ დარჩენ ეკონომ კლასის სასტუმროებში, რომლებიც არის ან Airbnb-ში და დღესდღეობით ვხედავთ, რომ ნაწილს აკმაყოფილებს ის ფასის და ხარისხის შეფარდება, რაც არის სასტუმროებში, ნაწილს კი Airbnb-ის ასე ვთქვათ შემოთავაზება მაგ კუთხე უფრო ხელსაწყობად მიაჩნია და დაახლოებით ერთნაირ, ახლა ზუსტი მონაცემები არ გვაქვს, მაგრამ დაახლოებით ერთი და იგივე საშუალო დატვირთულობას ვხედავთ Airbnb-ის საშუალო ბინაში და ამ
ეკონომ-კლასის სასტუმროებზე. ამ თემას გავაგრძელებთ აუცილებლად მაიას თემით სუპერკარი სწორედ ამ მიმართულებით. დინო, მადლობა, მეგონა ყველაფერი მოვახილეთ. ძალიან კარგი. თან ისა ევამაც შევსება გავაკეთე თავის დროზე. სანამ ნინო მოვიტყუეთ ბოლომდე სტუდიაში გამოგვივიდა. ყველაფერი დანარჩენისთვის გალტენ დაგარტის ვებგვერდი bm.g, მაგრამ შორს არ წახვიდეთ, ნოეტაკებით ახლა კომპიუტერს, იმიტომ რომ პრინციპში ისევ ტურიზმის თემით ვაგრძელებთ. ახლა საუბარს ნინომაც აღნიშნა, რომ Airbnb-ის აქტივობა თბილისის ბაზარზე საკმაოდ დამბეჭდავი ტემპით იზრდება. გალტენ დაგარტის მონაცემით ბოლო 2 წლის განმავლობაში Airbnb-ზე განცხადებების რაოდენობა არც მეტი, არც ნაკლები 233%-ით არის გაზრდილი. თუმცა ეს არ არის ერთადერთი რამდენად იხდიან საშემოსავლო გადასახადს ფიზიკური პირები, რომლებიც საკუთარ ბინებს დღიურად ტურისტებზე აქირავებენ და რამდენად არის ზოგადად მოთხოვნა სასტუმროებზე. იმ დროს, როდესაც ბინები ქვეყანაში საკმაოდ დაბალ ფასად ქირავდება. თემაზე ჩვენი ჟურნალისტი მარიამ ადამია მუშაობდა, რომელიც ისაუბრა ტურისტებსაც და ასევე უცხოურ ტენდენციებსაც გადახედა. მარიამ, დილამშვიდობის. დილამშვიდობის, გიორგი. თანამედროვე მსოფლიოში გიორგი ტურისტების ნაწილი მოგზაურობას ტურისტული კომპანიებისგან უკვე დამოუკიდებლად გეგმავს, ამის საშუალება კი მათ ინტერნეტით და სანდო საიტების საშუალებით შეუძლიათ, რომლებიც მსოფლიოს ნებისმიერი წერტილიდან ნებისმიერ წერტილში სასურველი ბინის დაჯავშნას ხდის შესაძლებელს მას, ვინც მოგზაურობას გეგმავს. სახლიდან გაუსვლელად ინტერნეტის მეშვეობით შეუძლია სასურველი პირობების მქონე აპარტამენტის შერჩევა და დაჯავშნა. საქართველოში სულ უფრო იზრდება მესაკუთრეების მხრიდან ბინის აქირავების შესახებ განცხადებების ინტერნეტში განთავსების პრეცედენტები. ეს პრაქტიკა საკმაოდ მოსახერხებელი და სარფიანია უძრავი ქონების მფლობელთათვის, რომელთაც თავის მხრივ მსოფლიოში ცნობილი ონლაინ პლატფორმები საკუთარ გამქირავებლებად აერთიანებენ და დაჯავშნის გამართულ და საკმაოდ შემოსავლიან სისტემას უზრუნველყოფენ. თუმცა ხშირ შემთხვევაში მოქალაქეები არიდებენ თავს გადაიხადონ ბინის გაქირავებიდან მიღებული შემოსავლის ბექარა, რომელიც 2015 წლიდან მოყოლებული 5%-მდე შემცირდა. მარიამ, უნდა შევახსენოთ მაყურებელს, რომ 2015 წლამდე ფიზიკური პირის მიერ ბინის გაქირავებით მიღებული შემოსავალი 20%-ით იბეგრებოდა, კანონში ცვლილებით კი 2015 წლის უკვე 1 იანვრიდან ეს ხელშეკრულებები შეეხება შემცირებული არის ეს თანხა. დიახ, ამ ნაბიჯით ასევე დავამატებ, რომ მთავრობა შეეცადა საზოგადოებაში გაეჩინა კანონისადმი მორჩილების განცდა, ანუ უფრო მცირე დაბეგრის სისტემით საზოგადოებაში უნდა გაჩენილიყო მზაობა, რომ გადაეხადათ გადასახადი და არ ყოფილიყო მათგან თავის არიდების ან დაფარვის მცდელობები. თბილისში ბინის გაქირავება საკმაოდ ბევრი ადამიანის შემოსავლის წყაროა. Booking.com და Airbnb კი საკმაოდ კარგი ინსტრუმენტებია ამ პროცესის გასამარტივებლად და მოგების გასაზრდელად. თუმცა საბოლოო ჯამში ეს უარყოფითად მოქმედებს სასტუმროების ბიზნესზე. უფრო დეტალურად რომ ვავღწევ, მდგომარეობა გეტყვით, რომ ფიზიკური პირები, რომლებიც ბინებს აქირავებენ და მხოლოდ იშვიათ შემთხვევაში იხდიან ბეგარას, ბინას უფრო დაბალ ფასში აქირავებენ, შედეგად კი მცირდება მოთხოვნა არსებულ მაღალ თუ დაბალ ბიუჯეტიან სასტუმროებზე. ამის საილუსტრაციოდ კი შეგვიძლია ახლა საქართველოში ჩამოსული ტურისტების მოსაზრებებიც მოვისმინოთ. Airbnb-ზე ვნახე ბინა თბილისში, რომელიც საკმაოდ დიაფად ქირავდებოდა. მომეწონა შემოთავაზება, რადგან საცხოვრებელი ხარჯები არ მიძვირდებოდა და შესაბამისად სასტუმროს ბინის ქირაობა ვარჩიე. Guest house-ში დავბინავდი მომწონს, რომ ადგილობრივ კულტურასთან უფრო ახლოს ვარ, თანაც საკმაოდ იაფია და ერთი ღამე 90 ლარი მიჯდება. სასტუმროში არ დავბინავდი, რადგან ბინის დაქირავება გაცილებით ეკონომიურია, განსაკუთრებით იმ დროს, როდესაც ოჯახთან ერთად მოგზაურობ. შედეგად კი უფრო მეტი ფული გრჩება ექსკურსიებისთვის და სუვენირებისთვის, ამიტომაც ვფიქრობ, სწორი არჩევანი გავაკეთეთ. თუკი უცხოურ პრაქტიკას გადავხედავთ, მაგალითად ნიუ-იორკის გუბერნატორმა Airbnb-ის პორტალს ბრძოლა გამოუცხადა იმისათვის, რომ სასტუმრო ინდუსტრია გადაერჩინა და ერთ-ერთი ყველაზე მკაცრი რეფორმა გაატარა, რომლის თანახმადაც შტატებში ფიზიკურ პირს ეკრძალებოდა 30 დღეზე ნაკლებ ვადაში ბინის გაქირავება. წინააღმდეგ შემთხვევაში კი ამოქმედებოდა 1000-დან 7500 დოლარამდე ჯარიმა. ესპანეთში ბინების გაქირავება არ შეუძლიათ იმ პირებს, რომლებიც არ არიან რეგისტრირებულნი როგორც ტურისტული სააგენტოები, ხოლო საფრანგეთში ხელისუფლების თანხმობის გარეშე საერთოდ იკრძალება გაქირავება. საქართველოში სახელმწიფოს 2015 წლამდე მიშვებული ჰქონდა პოლიტიკა, რომელიც შეეხებოდა ტურიზმის სფეროში სახლების გაქირავებას, ანუ საოჯახო ბიზნესს. 2015 წელს კი სახელმწიფომ განაცხადა, რომ ის იწყებდა ადმინისტრირებას ამ თვალსაზრისით, ანუ ეგრეთ წოდებული საოჯახო ბიზნესის მონიტორინგს და საგადასახადო ვალდებულებების ჩარჩოებში მოქცევას. თუმცა მდგომარეობა 2 წლის განმავლობაში არ შეცვლილა და თუკი უცხოურ პორტალებზე რეგისტრირებულ ბინებს გადავხედავთ, მაგალითად Booking.com-ის მიხედვით დღესდღეობით 8956 სახლი ქირავდება ბინის ქირის
ამას იგი თვის განმავლობაში 400-დან 800 ლარამდე მერყევს. კიდევ ერთი ფაქტორი მინდა დავამატო, რომ ჩვენ ვთხოვეთ ინფორმაციის მოწოდება როგორც საქსთან, ასევე შემოსავლების სამსახურს, თუმცა ოპერატიული ინფორმაციის მოწოდება სამწუხაროდ ვერ მოხერხდა. მადლობა მარიამ ადამიანს. ამავე თემას რა თქმა უნდა მაიას თემოედის რუბრიკაში გავაგრძელებთ. პროტრელი ჯორჯიოს მმართველი პარტნიორი დღეს ქეთი მელაძე სასტუმროების და რესტორნების ფედერაციის პრეზიდენტს მასპინძლობს. მაია დილა მშვიდობის. დილა მშვიდობის, დიდი მადლობა ანა და დიდი მადლობა მარიამ საინტერესო სიუჟეტისთვის. დღევანდელი თემა ეხება არა Airbnb-ს და booking.com-ის ოპერირებას საქართველოში, რომელიც საკმაოდ წარმატებულად მიმდინარეობს, არამედ რეალურად იმ შავ ეკონომიკას, სადაც რეალურად მცირე და საშუალო ბიზნესი ვითარდება, თუმცა ბიუჯეტში არ შედის არც შემოსავლო და არც დღეს გადასახადები და როგორც ვნახეთ, ციფრები საკმაოდ შთამბეჭდავია და რეალურად ეს საქართველოს ეკონომიკაზე არ აისახება. დღეს ჩვენ საინტერესო სტუმართან ერთად ქეთი მელაძესთან უფრო დეტალურად ვისაუბრებთ ამას. ქეთი, თქვენ ბრძანდებით სასტუმროების და რესტორნების ფედერაციის პრეზიდენტი, ალბათ უფრო კარგად იცით, რამდენად რეალურად კონკურენტული გარემოა უკვე დღეს თუნდაც ამ გასაქირავებელ ოთახებსა და პატარა გესტჰაუსებს და სასტუმროებს შორის და როგორ ფიქრობთ, მომავალში ეს უნდა დარეგულირდეს საგადასახადო კუთხით თუ არა? დიდი მადლობა მოწვევისთვის პირველ რიგში და თემა საკმაოდ აქტუალურია, იმიტომ რომ მოგეხსენებათ Airbnb-ს უკვე დაიპყრო სრულად მსოფლიო, ჩვენც ვსარგებლობთ ხოლმე, როდესაც მივემგზავრებით და საქართველოს ხო სრულად რასაც უყურებთ ქუჩაში ამ სტუმრებს, თუ არ არის დაგეგმილი და ჯგუფური შემოსვლები, ძირითადად არიან აი ამ ხაზით შემოსულები. ცირთად ხრელია რასაკვირველი ეკონომიკაში, ვინაიდან არ ხდება არანაირი თანხის გადახდა, სარგებლობენ ეს ვინც არის თვითონ ქონიათ თუ არა თქვენ საუბარი თუნდაც შემოსავლების სამსახურთან ამ საკითხზე? არა, ამ საკითხზე საუბარი არ მქონია, ვინაიდან არ ყოფილა ეს თემა ამოჭრილი და ეხლა მადლობა მაიკლ რომ წამოჭერი ეს თემა და საინტერესოა ძალიან, იმიტომ რომ თითქმის 6000 ოთახია საქართველოში, რომელიც აი Airbnb აქირავებს ესე რომ ვთქვა. 233%-ით არისო გაზრდილი და პრინციპში 8000-ზე მეტი ოთახი არის დარეგისტრირებული, რაც ნიშნავს იმას, რომ ფაქტიურად უტოლდება უკვე მთლიანად საწოლი ოთახების, სასტუმრო საწოლი ოთახების რაოდენობას. ანუ საკმაოდ დიდი კონკურენცია არის, მაგრამ ფიქრობთ რომ თანაბარ კონკურენტულ გარემო არის დღესდღეობით სასტუმროებისთვის და იმ ბინის მეპატრონეებისთვის, რომლებიც ამითი სარგებლობენ დღევანდელ დღეს. თქვენს წინ გამოსვლას და ნამდვილად ვეთანხმები იმაში, რომ მსოფლიოში, იგივე ამერიკაში, იგივე ამსტერდამში, პარიზში, ამ დიდ ქალაქებში პრობლემები უკვე არის, ჩვენ ეხლა და ეხლა ვიღვიძებთ რა ხდება ჩვენს გარშემო. 2008 წლიდან არის ეს გახსნილი ეს დაჯავშნის სისტემა და საკმაოდ წარმატებული იყო. სანამ არ მიხვდნენ, რომ სინამდვილეში რა ხდებოდა და იცით, რომ ძალიან დიდი ჯარიმებია იგივე ამერიკაში და აიგრძალა. ნიუ-იორკმა აკრძალა, ხომ სრულად ამერიკაზე არ არის საუბარი, ნიუ-იორკმა აკრძალა. ამსტერდამში 60 დღეზე მეტი ვერ იქნება უკვე, ვერ გააქირავებს და 4 ადამიანზე მეტი ერთდროულად არ უნდა იყოს ბინაში. აი ესეთი კანონებში ჩასვეს. ანუ რეალურად საერთაშორისო პრაქტიკა უკვე არსებობს იმის, რომ რეალურად ამის რეგულირება ხდება, რომ ქვეყნის ეკონომიკას არ მიადგეს, ასე ვთქვათ, ზარალი და ზიანი, ხო? ეთანხმებით. ამიტომ ალბათ ჩვენც უკვე რაღაც გარკვეული ზომები უნდა მივიღოთ, რომ არ მოხდეთ ისე ნიუ-იორკზე და ჩვენ არ ვედრებიათ არც პარიზს და არც ამსტერდამს, გამოცდილება მათი შეგვიძლია გამოვიყენოთ, საჩვენოთ, სასარგებლოდ და არ მოხდეთ იგივე სიტუაციაში. თუმცა მეორე მხარე არის, სადაც ადამიანები, რომლებიც აქირავებენ თავიანთ ბინებს, გარკვეული შემოსავლები აქვთ, რაც საქართველოში როცა არის ესეთი უმუშევრობა და ეკონომიკური პრობლემები, მათთვის ეს საკმაოდ ასე ვთქვათ, ეკონომიკური სარგებლის მომტანია. ამით იმართლებს თავს ეს დაჯავშნის სისტემა, იმიტომ რომ ამ საშუალო სეგმენტს ვეხმარებით იძახიან და ამიტომ გვაქვს ზუსტად ეს ფასები. როცა დაიწყო ეს, ზუსტად ესე დაიწყო. თუმცა, როდესაც სასტუმრო ბიზნესის მოთამაშეები ერთ დონეზე თამაშობენ, ხო? ეს არის ჩვეულები და ამ დროს ისინი იხდიან ყველანაირ გადასახადს და აქედან არანაირი გადასახადი არ ხდება. ისინი 3%-ს იღებენ თვითონ დამქირავებლისგან და 6-დან 12%-მდე არის ტურისტი იხდის ამ თანხას. ხოლო ეს თანხა არსად არ ისახება.
ეს თანხა არის დაისახება და მე მგონი ეს თანხა საბოლოო ჯამში რომ შევაჯამოთ საკმაოდ დიდი თანხა გამოდის და ნამდვილად ცუდი არ იქნებოდა ქვეყნისთვის, ქვეყნის განვითარებისთვის, მაგრამ რაში ხედავთ გამოსავალს? ეს არის საგადასახადო რეგულაციები თუ როგორ ფიქრობთ, რომელი საერთაშორისო პრაქტიკის გაზიარება შეიძლებოდა დღევანდელ დღეს? მაიკო, ვინაიდან დღეს წამოიჭრა ეს საკითხი, ჩვენ გადავხედავთ ამას სრულად, რომ რომელი ქვეყანა შეიძლება რომ მივასადაგოთ საქართველოს და რასაკვირველი რაღაც ცვლილებები უნდა იყოს, რომ მე არ მომწონს ის, რომ რაღაც კანონს ვიღებთ რომელიღაც ქვეყნიდან და ზუსტად იგივეს ვდებთ, იმიტომ რომ საქართველოს აბსოლუტურად განსხვავებულია ყველასგან და ყველაფრისგან, იმიტომ რაღაც სხვა არც ევროპა ვართ, არც აზია ვართ და ამის შედეგად ჩვენ უნდა მივიღოთ რაღაც ჩვენი კანონი. ალბათ გამოსავალი რაღაც ისეთი უნდა იყოს, რომ არც საქართველოს მოქალაქე, რომელიც ამითი ბიზნეს აწარმოებს, არ დაზიანდეს და არ დაზიანდეს ასევე საქართველოს ეკონომიკა და კონკურენტული გარემო იყოს თანაბარი ყველა მოთამაშისთვის. ეს ოტელიერები, პატარა სასტუმროები, ვისაც აქვს, მათ საკმაოდ დიდი ზიანი ადგებათ, იმიტომ რომ როდესაც სეზონია, სეზონზე ყველაფერი დაკავებულია და ადგილები ფიზიკურად არ არის. აი ამ სეზონით თუ ვიმსჯელებთ, ძალიან დიდი რაოდენობაა ტურისტის შემოსული, მაგრამ არასეზონის დროს უკვე პრობლემა იქნება, იმიტომ რომ ძალიან ბევრი სასტუმრო იქნება თავისუფალი. სმენიათ კონკრეტული სასტუმროებისგან, რომ ეს პრობლემები არსებობს. მე უკვე მსმენია, იმიტომ რომ არის ხოლმე შემთხვევა, რომ ცარიელი მაქვს სასტუმრო მეუბნებიან, არდა ცენტრშია, ძალიან კარგი ლოკაცია აქვს, ასევე ძალიან კარგი სასტუმროა, მაგრამ რატომღაც არ ქირავდება. ალბათ ჰაუზებს ეხებათ და პატარა სასტუმროებს ბუტიკ სასტუმროებსაც და გეტსაუზებსაც ეხება, რასაკვირველია, მაგრამ ალბათ ეს არის ზუსტად იმის მიზეზი, თუნდაც ჩემს სამეზობლოში უკვე რამდენიმეს აქვს ესე გაქირავებული და წარმატებულები არიან ისინი და რაღაც გარკვეულწილად მიხარია კიდევაც რომ ეკონომიკურად ისინი ის რომელიც ამითი, ასე ვთქვათ, სარგებლობს, თუმცა სახელმწიფოსთვის ალბათ ზარალი ნამდვილად არის. დროულად რო გამოფხიზდეთ, კარგი იქნება და ჩვენ ალბათ ჩავერთვებით ამ სისტემაში და მივიღებთ გარკვეულ მონაწილეობას. იყო თუ არა საუბარი რომელიმე სახელმწიფო სტრუქტურასთან ამის შესახებ უკვე? არა, ამაზე საუბარი არ ქონია, ჩვენ ვაპირებთ სტანდარტიზაციას, ამაზე გვაქვს უკვე საუბარი სამინისტროებთან და ძალიან მალე მივიღებთ რაღაც გარკვეულ სტანდარტებს, იმიტომ რომ ქვეყანაში როდესაც შემოდიან, ყველა აშენებს ისე როგორც მას სურს, არავის არ ეკითხებენ, არ არის არანაირი სტანდარტი, ის მეშვეობითად ხდება ამ შემოგვიყვება. ჩვენ ვცადეთ როგორც საქსტატთან, ასევე შემოსავლების სამსახურთან დაკავშირება, გვაინტერესებდა რაიმე ტიპის აღრიცხვიანობა თუ არსებობს და საგადასახადო რეგულაცია, თუმცა სამწუხაროდ ვერანაირი პასუხი ვერ მივიღეთ და ძალიან დიდი იმედი გვაქვს, რომ მომავალში ამ მიმართულებას უფრო მეტ ყურადღებას მიაქცევენ, იქიდან გამომდინარე, რომ დარწმუნებული ვარ, რომ ქვეყნის ეკონომიკისთვის ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორი არის და სასტუმროებისთვისაც. ეცით რა, მაიკო, ჩვენ გავხდით ჰოტრეკის წევრები ევროპის, ახლა მიგვიღეს და მინდა გითხრათ, რომ პრიბალტიკის ქვეყნებმა შარშან მიიღეს ეს სტანდარტები. ძალიან ჩამორჩენილები არა ვართ, ძალიან არ ვინერვიულობთ, მაგრამ არც უნდა ვიყოთ მშვიდად. წელს მომავალ წელს ყველა ვარიანტში უნდა იყოს გაკეთებული ეს სტანდარტი, რის მეშვეობითაც ძალიან ბევრ შეუმსუბუქდება იგივე საქმიანობა, იგივე იმ ინვესტორს, რომელიც ჩამოდის და არ იცის თუ როგორ მოერგოს ჩვენ სისტემას, ხო? მაგრამ რამდენად ღია არის დღეს საქართველოს რომ ასეთი ტიპის სტანდარტები მიიღოს და რეგულაციები? სტანდარტი ტურიზმის ეროვნულ ადმინისტრაციასთან ამაზე საუბარი. გიორგისთან მქონდა ამაზე საუბარი და იგი თანახმა მეთანხმება და მე ვფიქრობ, რომ ერთდროულად უნდა მოხდეს ყველა სამინისტროსთან და დეპარტამენტთან საუბარი, რომ ერთი სტანდარტები მხოლოდ სასტუმროებს ეხებათ თუ მომავალში ტურისტულ სააგენტოებს და ტუროპერატორებს. სააგენტოებს ახლა მოგეხსენებათ საუბრობთ ესპანეთში თუ არა გავს ტურისტული განათლება, ტურისტულ კომპანიასაც ვერ გახსნი და რამდენიმე ამხელა ქვეყანას აქვს რამდენიმე ტუროპერატორი, 2 თუ 3 ტუროპერატორი ყავს. ჩვენ გქონდა ერთხელ რუბრიკაში ამ თემაზე და ფაქტიურად ორ ნაწილად იყოფა მოსაზრებები, ანუ არის ერთი რომ გვჭირდება რეგულაციები, არის მეორე რომ არ გვჭირდება, იმიტომ რომ ეს დააზარალებს მცირე და საშუალო ბიზნესს და ინვესტორებს. ორივეზე პასუხი შენ თვითონვე გამეცი, ეხლა ნამდვილად დააზარალებს მცირე და საშუალო ბიზნესს, მაგრამ ქვეყანას ამ შემთხვევაში აკლდება რაღაც შემოსავალი. აი ეს როგორ უნდა გადავწყვეტოთ? ალბათ ამ სტანდარტებს რამდენიც საგანმანათლებლო კუთხე შეუწყობს, იმიტომ რომ კადრების ვიცით როგორი დეფიციტია და რაც უნდა სტანდარტი მივიღოთ რეალურად, რამდენად თვითონ კადრები ამას
პროფესიული საგანმანათლებლო რეფორმები რამდენად ხელშეუწყობს? ეს რეფორმები პროფესიული განათლება არის, მე თუ მკითხავ, უმთავრესი დღესდღეობის განათლების სისტემაში, რომელიც ძალიან დაბალ დონეზე ფაქტობრივად არც გვყავს პროფესიონალები, არც ერთ სფეროში არ გვყავს საშუალო სეგმენტზე და დაბალზე. თუმცა არის რამოდენიმე პროფესიული სასწავლებელი იგივე თბილისში, რომლებიც საკმაოდ პოპულარობით სარგებლობენ, მაგრამ რამდენად არის ხომ არიცით სტატისტიკა, რომ მათი კურსდამთავრებულები საქმდებიან ამ ინდუსტრიაში? იცით რა, მათი კურსდამთავრებულები, ვინც არიან წარმატებულები, ყველა დასაქმებულია. ეს ადამიანსაც გააჩნია, ხო, ვის რა უნარი აქვს, რომ როგორ შეისწავლის აი ამას, რასაც ასწავლიან. თუმცა ვფიქრობ, რომ აი კომუნისტების დროს, საბჭოთა კავშირის დროს ძალიან კარგი სისტემა იყო აი ამ პროფესიული სასწავლებელი. ადამიანი, რომელიც არსებობდა მაშინ როგორ არ არსებობდა, არსებობდა სასტუმროების მიმართულებით. სასტუმროების მიმართულებით არ არსებობდა, ეს ნამდვილად ვიცი, უბრალოდ იყო სამკერვალოებისთვის და ესეთი რა სამშენებლოები, სასტუმროები და ეს მაშინ იყო ყველაფერი აწყობილი. ვიცი, ვისაც არ უნდა უმაღლესი განათლების მიღება, მაგრამ ძალიან ბევრს არ უნდა სწავლა. პროფესიას ბევრს არ უნდა არც სწავლა, არც მუშაობა, იმიტომ რომ ამ უმუშევრობის ფონზე ხშირი პრობლემა არის, რომ ვერ შროლობთ კადრები. მარტო სასტუმროები არა, ვიცი, რომ აბსოლუტურად ყველა სფეროში და სექტორში იგივე პრობლემები არის. ტურისტულ კომპანიებსაც იგივე პრობლემები. არ აყავთ ტუროპერატორები, არ აყავთ იგივე მენეჯერები, რომლებიც მართავენ მათ პატარ-პატარა ორგანიზაციებს. დიდი მადლობა ქეთი საინტერესო საუბრისთვის. დარწმუნებული ვარ, რომ მომავალში კიდევ უფრო დეტალურად განვიხილავთ ამ სექტორში არსებულ პრობლემებს. კვლავ დაუბრუნდებით დღევანდელ რუბრიკის თემას. ეს არის Airbnb-ს და booking.com-ზე დარეგისტრირებული უამრავი ბინები, რომლებიც ჩემი აზრით არის მცირე და საშუალო ბიზნესი, რომელიც წარმატებულად საქმეებს დღევანდელ დღეს საქართველოში, თუმცა ვიმედოვნებთ, რომ მომავალში გარკვეულწილად საგადასახადო კუთხით დარეგულირდება მათი აქტივობები, რომელიც როგორც ქვეყნის ეკონომიკას წარდგება, ასევე თანაბარ კონკურენტულ გარემოს შექმნის ბიზნესისთვის საქართველოში. მაია, თუ არ ჩავთვლით შენს რუბრიკაში, შენს სტუმართან ქეთი მელაძესთან საუბარში ბოლო დეტალს, როცა განათლება შეეხეთ და ალბათ გადაცემის ბოლომდე შეგვიძლია მაგაზე საუბარი, თავის მშობლებიანად, თავის მენტალიტეტიანად, თავის პროფესიულ სასწავლებლიანად. მაგალითად საინტერესო იყო, მართალი ხარ აბსოლუტურად, ეს არის რეალურად ის მცირე და საშუალო ბიზნესი, რომელიც ხელის გულზე დევს და რომელსაც ხელშესწყობა სჭირდება და ამიტომ არის ხაზგასმულად სასარგებლო ჩვენი პროფესიული რუბრიკები და ამიტომ არის სუპერ წარმატებული მაია სიდამონიძის რუბრიკა ტურიზმთან დაკავშირებით. კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ ტურიზმის თემას საქმიანი დილაში ყოველ კვირა უგრძვება Pro Travel Georgia-ს მართველი პარტნიორი მაია სიდამონიძე, მადლობა მას. ასევე ცხადია კიდევ ერთხელ მადლობა ქეთი მელაძეს, რომელიც სასტუმროებისა და რესტორნების ფედერაციის პრეზიდენტია და მანაც დილა საქმიანად დაიწყო სტუდიაში, თორემ მისი დილაც ყოველ დღე საქმიანია. კარგი, ჩვენ ხა უნდა გავიდეთ რეკლამაზე. კიდევ ერთ და საკმაოდ საინტერესო ინფრასტრუქტურულ პროექტზე გვექნება საუბარი. მე მგონი ძალიან ბევრ პროექტს დაეჭიდება სულ მალე ნესკრა თავისი მასშტაბებით და თავისი მოცვით. მგონია, რომ ნესკრა-ჰესთან დაკავშირებული სიახლეები გახდება მუდმივად ჩვენი საინფორმაციო მიმართულების მთავარი თემა ერთ-ერთი და ამიტომ სულ მალე ნესკრა-ჰესის ფინანსური დირექტორი ისაუბრებს ჩვენთან ამ პროექტის მნიშვნელობაზე და კიდევ ძალიან ბევრ სხვა საინტერესო ასპექტებზე და მიმართულებაზე. სულ რამდენიმე წუთში დაგიბრუნდებით რეკლამის შემდეგ. როგორც აღნიშნე, ინფრასტრუქტურულ პროექტებზეც ხშირად ვსაუბრობთ, ნესკრა-ჰესთან დაკავშირებული სიახლეებიც არ არის იდეაში უცხო ჩვენი მაყურებლებისთვის, განსაკუთრებით ბოლო რამდენიმე თვის განმავლობაში. ამის გაცხადებული მიზეზიც არსებობს. ჰიდროენერგეტიკა საქართველოს ერთ-ერთი მთავარი კონკურენტული უპირატესობაა და ქვეყნის ენერგო დამოუკიდებლობის შესაბამისად ამ თემაზე კიდევ ბევრჯერ შევაჩერებთ ყურადღებას, რამდენად არის ეს ჰიდრორესურსები ათვისებული, ამაზეც ბევრჯერ გვისაუბრია. ამჯერად კი საქმიანი დილის მაყურებლების მეტი ინფორმირებისთვის მასპინძლობთ ნესკრა ჰიდროს ფინანსურ დირექტორს Yongtak Choi's, რომელიც როგორც მოგახსენეთ, ამ ერთ-ერთი ყველაზე მასშტაბური პროექტის ფინანსური დირექტორი გახავთ. Mr. Choi, pleasure. Badon Choi, ჩვენთვის დიდი პატივია, რომ მასპინძლობთ ჩვენთან სტუდიაში. მადლობა თქვენი დროისთვის. დიდი მადლობა. That's very good. დიდი მადლობა. ხოჭა.
გისავლიათ. Georgian version it's. ქართული ვერსია, კარგად ჟღერს, მომეწონა. Let me begin with the დავიწყებ კითხვას უშუალოდ Keywater კომპანიის ისტორიით. მე ვიცი რომ თქვენ ძალიან დიდი გაქვთ გამოცდილება, მაგრამ თვითონ კომპანია არის სახელმწიფო კორეული სახელმწიფო საწარმო. ჩვენი მაყურებლები ძალიან მოტივირებულნი არიან და უფრო მეტი ინფორმაციის გაგება უნდათ თქვენი კომპანიის გამოცდილებაზე, ბაზრის რა წელს მოიცავთ და ასე შემდეგ. Keywater, როგორც ბრძანეთ, არის სახელმწიფო საწარმო, 100% სახელმწიფოა. 1965 წელს დაარსდა, სახელმწიფო ფლობს ჩვენი აქციების 100%-ზე. ჩვენ ძირითადად გამოცდილება გვაქვს სასმელი წყლის მომარაგებაში, დამბების ოპერირებაში და წყალდიდობების და ღვაწლების კონტროლში. ჩვენ ვართ ძირითადი მომწოდებლები ბაზარზე. ბაზრის წილი არის 65% და ჰიდროენერგეტიკა არის 36% კორეაში. და მინდა ვთქვა, რომ წყალდიდობების კონტროლი არის 95% ჩვენი თქვათ საქმიანობის პორტფელიდან. მე რომ მეტი ვისაუბრო Keywater-ზე, ფინანსურ მაჩვენებლებზე, მე მგონი საკმაოდ გაგახარებთ რომ Moody's რეიტინგში ჩვენ ვართ A-ის რეიტინგის მქონეს, ეს არის Standard & Poor's-ის რეიტინგი. იგივეა, თქვათ კორეის მთავრობის მაჩვენებელი საკმაოდ მაღალია. კორეის მთავრობის ტოლფასია. კი ბატონო, Keywater-ს გააჩნია სტაბილური კაპიტალის ნაკადები, ჩვენ არ ფართოვდებით როგორც ესეთი, კანონით გვაქვს დაწესებული ზღვრები და ბიზნესზე გვაქვს აქციები გაკეთებული, აქედან გამომდინარე სამი მიმართულება ვახსენე, სამი პრიორიტეტი. თქვენ აი ამ სამი მიმართულებით მიდიხართ წინ, კი ბატონო. ბატონო ჩოი. My personal interest ჩემი პირადი ინტერესი, როგორც ვახსენე, დასაწყისში, საუბრის დასაწყისში, არის თქვენი პირადი მონაწილეობა. როდის გახდით აი ამ გუნდის ერთ-ერთი წამყვანი პირი Keywater-ში და თქვენი პირადი გამოცდილებაც მინდა გავიგო. ნენსკრას პროექტი და ალბათ პირველი არ არის. პირადად მე Keywater-ს მივერთი აი ამ პროექტს, არა, პროექტს შევერთი 2012-ში, მაგრამ მანამდე მუშაობდი სხვადასხვა საწარმოში, 20 წლის გამოცდილება დამიგროვდა, ჯერ დავიწყე დაიკორემში, ეს არის ავტომობილების საწარმო, რომელიც გენერატორებს და სტარტერებს აწარმოებს. General Motors-ი ყავს დამკვეთი, ძირითადი დამკვეთი, ამერიკის შეერთებული შტატების წამყვანი კომპანია. ძალიან ბევრი სტანდარტი დავნერგეთ აი ამ დამკვეთის მოთხოვნების კვალობაზე. 2.4 მილიარდი დოლარის პროექტი იყო, შემდეგი ბუსანის ნიუპორტის პროექტი, ეს არის ახალის საზღვაო პორტის მშენებლობა. 90-იან წლებში სამი მსხვილი პროექტი იყო, ინჩანის კორეაში პორტი და მეორე იყო ჩქაროსნული მატარებელი. თქვენ ააშენეთ რკინიგზა დიახ პუსანიდან 3.5 საათი ჭირდება დედაქალაქამდე. არ ვიცი 200 კილომეტრი საათში გამოდის, ძალიან სწრაფია. 200 კილომეტრი საათში. ესე მახსოვს, უნდა გადავამოწმო. ალბათ სწორია. ეხლა იმის გათვალისწინებით, რომ Keywater-ს და თქვენი გამოცდილება ესეთი მდიდარია, როგორ შეაფასებდით ნენსკრას პროექტს საინჟინრო კუთხით და ინფრასტრუქტურული კუთხით? ჩვენ უკვე ვისაუბრეთ ცოტათი ამ პროექტის შესახებ, მაგრამ მაინტერესებს აი თქვენი შეფასება. იმეჩნია, რომ ეს პროექტი დავიწყებ იქიდან, რომ ჩვენ ძალიან მდიდარი გამოცდილება აქვს Keywater-ს, მაგრამ ნენსკრას პროექტი არის საკმაოდ დიდი გამოწვევა. მშენებლობა ამ პროექტის, აი ამ დამბის მშენებლობა 1400 მეტრია სიმაღლე ამ დამბის კედლის. აქედან გამომდინარე, პროექტი პირველივე ელემენტიდან ძალიან სკრუპულოზურად დამუშავდა.
ჩვენ გვინდა რომ მაქსიმალურად იყოს უსაფრთხოების ზომები გათვალისწინებული. 29 საერთაშორისო კონტრაქტორი მოვიწვიეთ, ჩატარდა ტენდერი, გამჭვირვალე იყო შესყიდვის პროცესი და შევარჩიეთ სელენი, ეს არის იტალიელი მშენებელი კომპანია, იტალიური კომპანია მშენებელი და ყველაზე ეფექტურად ეს კომპანია მუშაობს ამ მონაწილეებს შორის. ჩვენ ასევე ჩავთეთ ამ პროცესში საერთაშორისო ექსპერტების საბჭო, რომლებიც ამ კომპანიამ დანიშნა ცესხებლებმა გამოავლინეს ცესხებლები ჩვენი კრედიტორები საერთაშორისო დამოუკიდებელი მოსაზრების მქონენი არიან აქედან გამომდინარე თვითონ გადაწყვიტეს რომელი ექსპერტები უნდა ყოფილიყვნენ ამ საბჭოში და დაამტკიცეს ყველა მათგანის თქვათ ჩართულობა და მონაცემები გადის ძალიან სკრუპულოზურ ანალიზს და განხილვას ასევე ჩავთეთ პროცესში Switzerland company. Stocky, შვეიცარიული კომპანია. Already 90 years of history focusing on 90 წელია ბაზარზე არიან და ჰიდროელექტროენერგეტიკის ბაზარზე ძალიან ბევრი ინიციატივა აქვს განხორციელებული. აქედან გამომდინარე ინჟინრები ჩატარებენ თავიანთ სამუშაოს, მონიტორინგი იქნება ძალიან სკრუპულოზური. აქედან გამომდინარე ჩვენი მექანიზმი არის ძალიან გამართული და გვარწმუნებს რომ ძალიან კარგად შეგვიძლია მართვა ამ პროექტის. მე ხელ გამახსენდა ბატონჩოი რომ წინა პარასკევს ჩვენ ვუმასპინძლეთ ახლად დანიშნულ მინისტრს საქართველოს ენერგეტიკის მინისტრს ბატონ ილია ელაშვილს და ჩვენ ხაზი გავუსვით რამდენად მნიშვნელოვანია ნესკას ჰიდროელექტროსადგურს და იმ პროექტს რამდენად მიმზიდველია ეს პროექტი უცხოელი ინვესტორებისთვის, საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტებისთვის, დამფინანსებლებისთვის. რითია ნესკრას პროექტი ასეთი მიმზიდველი K-Water-ისთვის? რატომ გახდით ამ პროექტის პარტნიორი? თქვენ ახლა მსხვილი აქციონერი ამ პროექტის საპარტნიორო ფონდთან ერთად. უცხოელი ინვესტორისთვის საკმაოდ დიდი გამოწვევაა რომ ახალ ქვეყანაში შევიდეს, ახალი ბაზარი აითვისოს. აქედან გამომდინარე, როდესაც საქართველოში პირველად ჩამოვედით, ჩვენ დავინახეთ, რომ ძალიან დიდი იყო სხვაობა. მთავრობა ძალიან კარგად რეაგირებდა, ძალიან კარგი ხედვა ჰქონდა მთავრობას და დაგვარწმუნა ჩვენ მთავრობის ხედვამ, რომ აქ ღირდა საქმიანობის განხორციელება. განსაკუთრებით თვალსაჩინოა ეს ჩვენს პარტნიორობის ფარგლებში. საპარტნიორო ფონდთან გვაქვს ძალიან კარგი ურთიერთობა, 10% აქვთ მათწილი ამ პროექტში და ისინი ახდენენ კოორდინაციას ინვესტორებს, უცხოელ ინვესტორებს და მთავრობას შორის. უცხოელი ინვესტორისთვის რთულია ხანდახან მთავრობასთან მისვლა ხო სხვადასხვა ქვეყანაში და დეტალებზე საუბარი. იმიტომ რომ მთავრობის პირები შეიძლება არ იცნობდნენ უცხოელი ინვესტორისთვის რა არის მნიშვნელოვანი, რა არის აქტუალური ზოგადად, მაგრამ საპარტნიორო ფონდი საქართველოში ძალიან კარგად ართმევს ამ ამოცანას თავს და კოორდინაციას ახდენს უგადლოდ. და ძალიან ბევრი აქვს წვლილი ამ პროექტში. აი ამ ტიპის მეგა პროექტის ფარგლებში ეს არის 1 მილიარდზე მეტი ხო მოცულობით. როგორ უნდა იქნეს უზრუნველყოფილი დაფინანსება? ეს არის თავარი ალბათ. ჩვენ 30% ჩამოვდივართ, დანარჩენი 70% მოდის საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტებიდან. აქედან გამომდინარე საპროექტო შეთანხმება, რომელიც გაფორმდა საქართველოს ენერგეტიკის სამინისტროსთან, უნდა იყოს გამართლებული და კომერციულად საინტერესო ბანკებისთვის, საერთაშორისო ბანკებისთვის, ინვესტორებისთვის. ბატონჩოი, შეიძლება გამოვყოთ ვინ არიან ეს საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტები, რომლებიც დაადასტურეს მათი ინტერესი. ჩვენ გვყავს უკვე აზიის განვითარების ბანკი, ევროპის რეკონსტრუქცია და განვითარების ბანკი, ევროპის საინვესტიციო ბანკი, უშველებელი ესეც, კი ბატონო. ასევე საჩე არის იტალიური ექსპორტის და იმპორტის ბანკი, ასევე კორეის განვითარების ბანკი და ამავდროულად ჩვენ მოვიწვიეთ აზიის ინფრასტრუქტურის საინვესტიციო ბანკი, ახლად შექმნილი ბანკი, საერთაშორისო 6 ბანკია, რომლებმაც დაადასტურეს
გადაასტურეს მათი ინტერესი. და more than 6-700 million US dollars. 6-დან 700 მილიონი დოლარი არის უკვე გაწერილი მათგან და მიზნები საკმაოდ მნიშვნელოვანია და ძალიან მალე მოვაწერთ ხელს წლის ბოლომდე მოვაწერთ ხელს დაფინანსების ხელშეთქმულებას და შემდეგ უკვე დაიწყება განხორციელება თებერვლიდან ბოლო კითხვა მინდა დაგისვათ როგორ რა სარგებელს მიიღებს საქართველო აი ამ პროექტიდან ეროვნულ დონეზე და ადგილობრივ დონეზე თქვენი პირადი მოსაზრება გვაინტერესებს იმიტომ რომ ჩვენ ამაზე მოვისმინეთ უკვე ქართული მხარის მოსაზრებები თუმცა ამ მეგა პროექტის უმსხვილესი აქციონერი 1 მილიარდიანი პროექტი ხორციელდება საქართველოში გვაინტერესებს თქვენი მოსაზრება ამ საკითხზე მიმაჩნია რომ K-Waters-ის მონაწილეობა ამ პროექტში და ზოგადად საქართველოს ეკონომიკაში საკმაოდ მნიშვნელოვანია K-Water ჩვენ სამთავრობო უწყება ვართ პრინციპში იმიტომ რომ ჩვენ ხო სახელმწიფო საწარმო ვართ და საქართველოს ხელისუფლებასთან შევთანხმდით ბიოთის სტრუქტურაზე ეს არის მშენებლობა ოპერირება და გადაცემა მთავრობისადმი ანუ წლების თავზე 30-ზე მეტი წლის თავზე აი ეს აქტივი უშუალებელი აქტივი გადაეცემა მთავრობას საქართველოს მთავრობას ეს არის პრინციპი აი ამ სქემის ავაშენებთ განმახორციელებთ ოპერირებას და მე გადავცემთ დაუბრუნებთ მთავრობას ამ აქტივს დამოუკიდებლობა ალბათ არის ყველაზე დიდი მონაპოვარი რომელიც ამ პროექტის შედეგად იქნება მიღებული როგორც ეროვნული სარგებელი ენერგომატარებლების იმპორტზე დამოკიდებულება ნებისმიერი ქვეყნისთვის არის მოწყვლადი პოზიცია. აქედან გამომდინარე საქართველოს რომ მივცეთ დამოუკიდებლობა, ენერგო დამოუკიდებლობა. აი ამას ემსახურება მიზნად ეს პროექტი, იმიტომ რომ ქართული მოსახლეობის მინდა ვთქვა რომ საქართველოს მოსახლეობა ამით ძალიან ისარგებლებს საქართველოს როგორც ქვეყანას გააჩნია უშველებელი ჰიდრო რესურსი ჩვენ იმპორტს არ ვახორციელებთ აი ძირითადად თქვა ნედლეულის იმიტომ რომ ეს წყალი არის საქართველოში უხვად საქართველოს პოტენციალის 1/5-ია ათვისებული მხოლოდ გეთანხმებით ზუსტად ამიტომაც 4/5 აუთვისებელია აი ამაზე უნდა ვიფიქროთ და ამავდროულად უნდა ვიფიქროთ იმ ბალანსზე რომელიც არის უზრუნველყოფილი საერთაშორისო განვითარებით და ენერგო უსაფრთხოებით მიმაჩნია რომ საქართველოსთვის ძალიან კარგად დაბალანსდება აი ამ პროექტის ფარგლებში ეს შესაძლებლობები დიდი მადლობა ბატონი ჩოი საზოგადოება ნენსკრა ჰიდროს ფინანსური დირექტორი ვსტუმრობდა საქმიანი დილის ეთერში I hope that we will continue our გავაგრძელებთ საუბარს მომავალშიც რა თქმა უნდა so we are very ძალიან კარგ საქმეს აკეთებთ და ძალიან გვაინტერესებს ყველა ფერი ყველა დეტალი ვიცოდეთ ძალიან კარგად და ხშირად Thank you so much for your time მადლობა მოგზაურობისთვის ჩვენ გავალთ ახლა მოკლე პაუზაზე და სულ რამდენიმე წუთში დაგებრუნდებით უკვე განახლებული ამბებით სიახლეებია ბითვირი ჯგუფის თავსაც Exonum რა ხდება Exonum-თან დაკავშირებით სულ რამდენიმე წუთში. საინტერესო ბოლო ბლოკი გამოგვივიდა. ნენსკრა, ბითვირი, თელ ამბებში ვარ. სულ მალე დაგებრუნდებით. ბითვირი ჯგუფმა Exonum-ის გამოშვების შესახებ გააკეთა განაცხადი. ბლოკჩეინის შესახებ ჩვენი მაყურებელი იმედია უკვე საფუძვლიანად ინფორმირებულია, მაგრამ მაინც განმარტავ, რომ Exonum-ი არის პროგრამული უზრუნველყოფის ჩარჩო, რომელიც დაეხმარება ბიზნესებსა და მთავრობებს უსაფრთხოდ და იოლად განახორციელონ ბლოკჩეინთან დაკავშირებული იდეები. ამ თემაზე გვსტუმრობს ეფრემ ურუმაშვილი, ჩვენი ხშირი სტუმარი, თანაწამყვანი, პარტნიორი და ბევრი რეგალია შეგვიძლია მოვაყოლოთ კიდევ. და მოდით ვისაუბროთ იმის შესახებ, თუ რა არის Exonum-ი და რა სარგებელი მოაქვს ჩვენთვის, ყველასთვის. დავიწყოთ Exonum-ით. გუშინ იყო საკმაოდ წარმატებული დღეები ბითვირი ჯგუფისათვის, ვინაიდან ბითვირი ჯგუფმა გამოსცადა Exonum-ის პლატფორმა, რომელმაც წარმატებით გაიარა ტესტირება
და მოკლედ დაანონსებული იქნა ის, რომ Bitfury Group-მა გააკეთა open source, ანუ ღია პლატფორმა, რომლის გამოყენებაც შეუძლია აბსოლუტურად სულ ყველას. მარტივად ახსნი რა არის ექსონიუმი? ექსონიუმი არის საშუალება თუ როგორ გამოიყენო blockchain-ი. პირობითად რო ავიღოთ ახლა blockchain-ის გამოყენება სჭირდება რა? blockchain-ის გამოყენება სჭირდება დღეს თქვათ რო ავიღოთ დამოუკიდებლად რომელიმე მსხვილმა საფინანსო ინსტიტუტმა ან დაინტერესებულმა პირმა რომელიმე ასე რომ თქვათ მსხვილმა ბიზნესმა რო გადაწყვიტოს blockchain-ის გამოყენება, მის დასანერგად საჭირო იქნება საკმაოდ დიდი დრო, დაახლოებით ალბათ ნახევარწლიდან 1 წლამდე გააჩნია ამ ბიზნესის მოცულობას და ინფორმაციის ასე რომ თქვათ გაცვლის სიხშირეს და პლუს ამას კიდევ საკმაოდ დიდი IT რესურსი, ანუ ადამიანური რესურსი იქნება გამოსაყენებელი, რაც თავისთავად ცხადია blockchain-ს ხდის ასე რომ თქვათ უფრო ძვირს და მიუწვდომელს. Bitfury Group-მან გადაწყვიტა გაეკეთებინა ასე რომ თქვათ პლატფორმა, რომელიც გაადვილებდა blockchain-ის გამოყენებას და blockchain-ს უფრო მეტად ხელმისაწვდომს გახდიდა საზოგადოებისათვის და ბიზნესისათვის, ვიდრე ეს არის. ექსონიუმი არის ასე ვთქვათ, ყველაზე კარგი გადაწყვეტა დღესდღეობით, რაც არსებობს სოფლიოში. ამის შესახებ უკვე ილაპარაკა ჰერნანდო დესოტომ და აღნიშნა, რომ ექსონიუმი არის ერთ-ერთი ასე ვთქვათ, კარგი საშუალება იმისათვის, რომ განმახორციელოთ blockchain-იზაციის უფრო მეტად, ანუ blockchain-იზაციის პროცესის დაწყება. შეეხება უშუალოდ ექსონიუმი როგორ უნდა გამოვიყენოთ, აი ჯერ მინდა მაყურებელს განვმარტო რა არის ექსონიუმი უფრო მარტივი ენით, ეს არის იგივე რაც პირობითად ჩვენ გვაქვს ინტერნეტი, ხო? ინტერნეტში რომ რაღაც მოვიძიოთ, ამისათვის ჭირდება ინტერნეტში შევიდეთ და ინფორმაციის მოძიება დავიწყოთ. ყველაზე მარტივი საშუალება, რომელთაც ჩვენ შეიძლება ინტერნეტში რაიმე ინფორმაცია მოვიძიოთ, ანუ ინტერნეტი არის საკმაოდ დიდი სივრცე, სადაც შედიხარ და რაღაც ინფორმაციებია სპეციფიური ბრაუზერებით. ასე ვთქვათ, ეს არის ავიღოთ Google-ი, რომელიც გეხმარება, Chrome-ი, რომელიც გეხმარება მარტივად ინფორმაცია მოიძიო ინტერნეტში. ეს არის მარტივი საშუალება იმისათვის, რომ ისეთი უნიკალური სააღრიცხვო პლატფორმა, როგორიც არის blockchain-ი, გამოიყენო შენი ბიზნესისათვის, ან შენი იდეების განვითარებისათვის. exonium.com-ზე თუ შეხვალთ, ნახავთ, რომ შეგიძლიათ თქვენ თავისუფლად დარეგისტრირდეთ, გააკეთოთ თქვენი აკაუნთი და exonium-ის მეშვეობით განახორციელოთ თქვენთვის სასურველი ოპერაციის ან თქვენთვის სასურველი ბიზნეს გადაწყვეტილების განხორციელება blockchain-ზე დროში გაცილებით სწრაფად, უფრო იაფად, ანუ ის რაც უნდა გაეკეთებინა თქვენ IT ჯგუფს ბიზნესისათვის დაეხარჯოს საკმაოდ დიდი დრო, რესურსი და ამასთანავე არ იქნებოდა გარანტირებული, რომ ის რასაც ისინი გააკეთებდნენ, რომ გაეკეთებინათ თავიანთი ბიზნეს blockchain-იზაცია, exonium-ი არის მოდელი, რომელთაც ამ სულ ყველაფერს უკვე გადაწყვეტილ ამოცანებს ყიდულობ, გადაწყვეტილ, ასე რომ ვთქვათ, პლატფორმას იღებ, რომლის მეშვეობითაც ახორციელებ საკუთარი ბიზნესისათვის უნიკალური შესაძლებლობის მიცემას. ეს არის exonium-ი და გლობალური მასშტაბით, რა თქმა უნდა, ეს არის open source, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, ეს არის გახსნილი სისტემა. ანუ იმიტომ აღნიშნე მე, რომ ყველა შეუძლია ქონდეს თომა exonium-ზე გააკეთებ, კი ბატონო, საკუთარ ასე ვთქვათ, აკაუნტს ანგარიშს და შეგიძლია exonium-ი თითოეულმა ადამიანმაც გამოიყენოს თავისი საჭიროებისათვის დაწყებული კრიპტოვალუტის შექმნით დამთავრებული ნებისმიერი რთული ბიზნეს გადაწყვეტილებით. და კოდიც განავითარო შესაბამისად ვინაიდან open source. ეს არის ერთ-ერთი, ხო, ახლა რაც შეეხება უშუალოდ exonium-ი რამდენად დაცული არის. ახლა ესაც ძალიან მნიშვნელოვანი. exonium-ი დაცული არის იქიდან გამომდინარე, რომ exonium-ი იყენებს Bitcoin-ის პლატფორმას. ანუ exonium-ი მიბმულია Bitcoin-ზე. შესაბამისად Bitcoin-ი არის მსოფლიოში ყველაზე დაცული, ასე ვთქვათ, ქსელი ინფორმაციის მონაცემების ბაზა. ხო? აი, მაგალითად რა არის ანუ შეიძლება ითქვას, რომ exonium-ი არის ზუსტად ისევე დაცული, როგორც არის დაცული Bitcoin. კი, ეხლა მაყურებელს რა აუხსნათ Bitcoin-ი, ანუ რა სიმძლავრით არის დაცული. Bitcoin-ი არის დაცული სიმძლავრით, რომელსაც ქვია 6000 პეტაჰეში. 6000 პეტაჰეში ციფრებში გამოხატული არის 6 მილიარდი გამრავლებული მილიარდზე წამში. ანუ ეს არის ის მოცულობა, რომელიც არის დაახლოებით 6 კვანტილიონი წამში დაცულობა ბაზის, ეს არის უსაფრთხოების უმაღლესი სტანდარტი, რაც დღეს დედამიწაზე არსებობს. ანუ ამ დაცულობას ხმარობს Bitcoin-ი, ამ დაცულობას იყენებს exonium-ი და ამ დაცულობის
პლატფორმა შესთავაზა ბიტფიური ჯგუფმა ბიზნეს სოფლიო მასშტაბით ამ პლატფორმის შეთავაზება მოხდა ესტენიანგზე, როდესაც ბიტფიური გაიმარჯვა ბრიტანეთის ესტენიანგის ბლოკჩეინიზაციაზე. მოხარული ვარ, რომ საჯარო რეესტრის ხელმძღვანელი პაპუნა-უგრეხელიძე გამოეხმაურა უკვე Facebook-ზე ექსონიუმის დანერგვას და აღნიშნა მან, რომ თვითონ საჯარო რეესტრი ბლოკჩეინის დანერგვის დროს ჩვენ ეს პლატფორმა გამოვიყენეთ, თუმცა ამაზე არ ვიძახდით ღიად, იმიტომ რომ ეს იყო ასე რომ თქვა ისა კი ეს იყო სასწრაფო და წარმატებული ჩაიბარა. ეს თემა რო ესე გამოსულა. 18 თვის განმავლობაში ეს თემა დაიწყო ბიტფიური ამ თემის განვითარება, აყვანილი იქნა ყველაზე მაღალი შესაძლებლობების და გამოცდილების მათემატიკოსები და IT სპეციალისტები და 18 თვის თავზე დაიდო პროდუქტი, რომელსაც ეწოდა ექსონიუმი, რომელიც პრაქტიკულად გამოცდილია უკვე ერსტენიანგის, ასევე უკრაინაში ვსდით ამ უბრალოდ იცდებოდა ეს მოდელი და რა თქმა უნდა უკვე გამოცდილი არის საქართველოში საჯარო რეესტრის ბლოკჩეინიზაციის კუთხით და შეიძლება ითქვას, რომ ეს არის დღეს არსებულ მოცემულობაში ერთ-ერთი წარმატებული IT გადაწყვეტა ბიზნესისათვის, იმისათვის, რომ ის უნიკალური საშუალება, რასაც ბლოკჩეინი ქვია და რის გამოც, ასე რომ ვთქვათ, ერთიანდება მთელი ბიზნეს სამყარო თამაშ შეიძლება ითქვას, ეს არის ხიდი ბიზნესსა და ბლოკჩეინ შორის. და თან უფასო. ეს არის უფასო თან, რა თქმა უნდა. ოღონდ რა თქმა უნდა, მე ექსონიუმის გამოყენებას უშუალოდ როცა განახორციელებენ, რა თქმა უნდა, ამას თავისი რა თქმა უნდა ექნება თავისი ღირებულებაც. ანუ ჩვენ ვახსენეთ სამი რაღაცა, ეს არის პირველი წვდომადობა არის თავისუფალი, ძალიან მნიშვნელოვანი იყო, ეს არის აუცილებლად რომ ეს არის ღია პლატფორმა, ვახსენეთ ჩვენ რომ ეს არის ერთ-ერთი უნიკალურად დაცული ქსელი და კიდევ ის რომ ეს არის ერთადერთი ჯერჯერობით სწორი ბიზნეს გადაწყვეტა ბიზნესსა და ბლოკჩეინ შორის, როგორც IT პლატფორმა, რომლის მიხედვითაც შეიძლება განხორციელებული ბლოკჩეინიზაცია. მთელი მსოფლიოს მასშტაბით ერთნაირად ხელმისაწვდომია თუ ეს დამოკიდებული არის იმაზე, რამდენად აღიარებენ ქვეყნები, ვთქვათ, ამ შემთხვევაში უკვე ბიტფური ჯგუფის მოქმედებას ან კრიპტოვალუტების ერთად დამოკიდებულება, ან ყველასთვის ერთნაირად არის ეს პლატფორმა? რა თქმა უნდა, ეს არის ყველასთვის ერთნაირად ხელმისაწვდომი, ის ქვეყნები, რომლებიც აღიარებენ ბლოკჩეინს და მიდიან ბლოკჩეინიზაციისკენ, ეს არის უნიკალური საშუალება, რათა ბლოკჩეინთან უფრო ახლოს მისასვლელად და უფრო მეტად, ასე რომ ვთქვათ, გაზიარებისათვის და გამოყენებისათვის ეს არის საშუალება, როგორ დავნერგოთ ბლოკჩეინი ჩვენს ბიზნესებში. აი, ძალიან მარტივად რო ვთქვათ. ანუ იმ დოზით არის ეს ხელმისაწვდომი დღეს, რა დოზითაც არის ხელმისაწვდომი თავისუფალი სამყაროსთვის ბლოკჩეინი. ექსონიუმზე გუშინ, ну, გასაგებია, ხა პიონერი CoinDesk-ი იყო აბამბის გაცხადებისა, მაგრამ ამის შემდგომ უკვე Forbes-ი, Medium-ი, მე მგონი არ დარჩა საინფორმაციო საშუალება ამ დღენახევარში, რომელმაც არ მოიცვა ექსონიუმის თემა. დააკვირდებოდი, ვიცი, და ხომ არ იყო ექსონიუმის გაცხადება მიზეზი, კი გადამასხით წეღან ცივიშხალბი ამ თემაზე, მაგრამ მაინც მინდა ეს კითხვა დავსვა. მიზეზი ფასის კორექციისა ბიტკოინთან დაკავშირებით, რომელიც არ იყო საუკეთესო ფორმაში, რბილად რომ ვთქვა, წინა კვირაში, თუმცა იწყებს დრამატულ ზრდას კვირის დასაწყისში და ეს ემთხვევა ამ განაცხადს ექსონიუმთან დაკავშირებით, მაგრამ თქვენ მე მიმტკიცებთ, რომ ესეთი რამ ეს კავშირში ერთმანეთთან არ არის. 2200 რამდენზე რემი ახლა? $2250 დღეს. ამ წუთში. კი ბატონო. მოგახსენებთ ბიტკოინის ფასის турბულენტობა გამოწვეული იყო იმით, რომ ბიტკოინ სამყაროში, ანუ იქ სადაც მაინერები ქმნიან ბიტკოინს, არსებობს ბიტკოინ საზოგადოება და ბიტკოინის ალგორითმი თავის თავში გულისხმობს 24 საათში 300,000 ოპერაციის, ანუ 300,000 ოპერაციის გატარებას. ანუ ძალიან მარტივად ხსნი, ახლა არანაირი ტექნიკურ ენას არ ვიყენებ, რომ მინდა ეს უფრო იმ ადამიანებისათვის გახდეს უფრო ხელმისაწვდომი ამისი მოსმენა და გაანალიზება, ვიდრე ვთქვათ, ახლა მე აქ
ტექნიკური ენით ვილაპარაკო. ეს 300,000 ოპერაცია დღეში ბიტკოინზე იმ გაზრდილი მოხმარების ფონზე, როდესაც სულ რაღაც 2 დღის წინ კორეამ გამოაცხადა, ანუ კორეამ აღიარა ბლოკჩეინ ბიტკოინი როგორც საგადაფრთხილო საშუალება და დრამატულად იზრდება მოთხოვნა ბიტკოინზე და ეს მიუთითებს ფასცეს და მიუთითებს გაზრდილი ოპერაციების რაოდენობაზეც 300,000 ოპერაციის ჩატარება 24 საათში ბიტკოინით, ანუ ბიტკოინის გამოყენებით. ეს იყო, ანუ ეს ბიტკოინ საზოგადოებისათვის არის საკმაოდ ცოტა. იმიტომ რომ იზრდება მოთხოვნა, იზრდება ტრანზაქციების რაოდენობა და ჩვენი ერთ დღეს შეიძლება ეს 300,000 ეს ბევრია, მაგრამ რო ავიღოთ ასე ვთქვათ როგორც მოცემულობა და როგორც მომავალთან მიმართებაში არის ცოტა. ბიტკოინ საზოგადოებამ გააკეთა ვოუთინგი, ანუ კენჭისყრა, გაეზარდა თუ არა მოცულობა ბიტკოინ პლატფორმაში თვითონ და ეს მოცულობა გაეზარდა 4ჯერ. ამას ქვია პროტოკოლი, ნიუ-იორკის პროტოკოლი ქვია სეგვიტორი და ამ სეგვიტორზე დაიწყო კენჭისყრა. ეს ასე ვთქვათ ბოლო შედეგები გამოცხადება 1 აგვისტოს და ის ადამიანები, ვინც დაკავებული არიან ბიტკოინთან მიმართებაში ოპერაციებით, როგორც საინვესტიციო კუთხით, ასე სავაჭრო კუთხით, ასევე როგორც ასე ვთქვათ ინვესტიციების განხორციელება, ანუ მოთხოვნარისგანაც დგება ბიტკოინზე, პესიმისტურად გაიწყო განაწყდენი იქიდან გამომდინარე, რომ დაისვა რამდენიმე კითხვა. წარმატებით განხორციელდებოდა თუ არა სეგვიტორი, ანუ ეს ტრანსფორმაცია 300,000 ოპერაციიდან 1,200,000-მდე ეს ერთი და მეორე ამას როგორ მიიღებდა თვითონ ბაზარი. ვინაიდან ბიტკოინი არის თვითონ შინაარსობრივად ფინანსური ინსტრუმენტი, ბაზარი ამდაგვარი ასე ვთქვათ ამოცანების გადაჭრის მიმართ არის ხოლმე პესიმისტურად განწყობილი, ვაი თუ ვერ გადაიჭრეს ეს ამოცანა, სწორედ მე რა მოხდება? არც არაფერი არ მოხდებოდა, რომ ვერ გადაიჭრეს ეს ამოცანა წარმატებით ბიტკოინი დარჩება ბიტკოინად, მაგრამ ბაზარი რა თქმა უნდა იმ ადამიანებმა, ვისაც ბიტკოინი ეჭირათ ხელში და იმ ბიზნესებმა, თქვა ჰეჯფანდებმა დაიწყეს ასე ვთქვათ პესიმისტური გათვლა, ვაი თუ ეს არ გამოვიდეს მიუხედავად შედეგისა და დაიწყეს მოკლედ ბიტკოინების მოცილება. ეს იყო ზუსტად ის კარგი დრო მე თუ მკითხავთ, როდესაც უნდა ძალოდებოდნენ ბიტკოინის მოყვარულები, უფრო სწორედ ის ხალხი, ვინც ამ ბიზნესშია და ეყიდათ უკან. გუშინ გაცხადა პირველადი შედეგი ნიუ-იორკის პროტოკოლის კენჭისყრის, ანუ გამოვიდა ინფორმაცია, კი, რა თქმა უნდა, ეს იქნება 1 აგვისტოს, ეს არის პირველადი გაცხადება და ახლობით არის სადღაც 60%-მდე არის მომხრე, რომ შეიცვალოს პროტოკოლი ამდაგვარი ფორმით და ანალიზიც არის ისეთი, რომ ეს მოხდება ისე, როგორც არის დაგეგმილი და შესაბამისად იმ პესიმისტური დამოკიდებულების ბაზრის ბიტკოინის ფასთან მიმართებაში დრამატულად დაიწყო ბიტკოინის ფასმას და ვინაიდან სეგვიტორის კენჭისყრის შედეგების ასე ვთქვათ წინასწარ დაწყებულია ეს და რეზულტატი ვიცით და დარწმუნებული ვარ, რომ 1 აგვისტოს ეს ყველაფერი დამთავრდება წარმატებით და ის ნიშნული, რომელიც მას ჰქონდა ბოლო თვეების განმავლობაში დაკავებული, ასე ვთქვათ, დასრულდება წარმატებით. ეს იყო იმის გამო, რომ საუბრობენ იმაზეც, რომ ბიტკოინი შეიძლება გაიყოს. სპლიტი მოხდეს. კი, ამაზეც არის საუბარი. ამას საკმაოდ ამისი მხარდამჭერები მოიპოვებიან, პროფესორები არიან ჩინეთში და არის საკმაოდ დიდი ბჭობა იმის გარშემო გაიყოფა თუ არ გაიყოფა, მაგრამ დარწმუნებული ვარ დღეს ამ ეტაპზე ეს აუცილებელი არის, რომც დაუშვა და ბიტკოინი გაიყოს, იგი თავის ღირებულებას მაინც არ დაკარგავს. ანუ ეს ის არ არის რომ რაღაც გაიყო და დაიკარგა. ანუ ეს არის მოცემულობა, სადაც არსად არაფერი არ იკარგება პირიქით. და ეს არის პირველი მცდელობა იმისა, რომ ის ალგორითმი და ის პლატფორმა, რომელთაც მუშაობდა დღემდე ბიტკოინი, გადაწყვიტეს, რომ რაღაც შეცვალონ შიგნით და დარწმუნებული ვარ, რომ ეს რაღაც ეხება უშუალოდ ტრანზაქციების რაოდენობის გაზრდას 24 საათში 4ჯერ და დარწმუნებული ვარ, ეს იქნება პირველი ნაბიჯი ბიტკოინის, ანუ ბიტკოინის ადაპტაციას ახდენენ იმ ახალი გამოწვევების მიმართ, რა ახალი გამოწვევებიც ბაზარმა მოთხოვა ბიტკოინის და დარწმუნებული ვარ, ეს ის ხალხია, რომელიც ამ გამოწვევებზე მუშაობს, რომლებმაც ყველაზე კარგად იციან ინოვაციები და თანამედროვე ფინანსური ბაზრის ტრანსფორმაცია საითმიდის არიან ყველაზე გამოსტილი და ყველაზე უნიკალური, ასე ვთქვათ, გამოსტილების ადამიანები, ვინც ამას უდგანან სათავეში და ამ პროტოკოლს ადგენენ. დარწმუნებული ვარ, რომ აი 1 აგვისტოს მოვა და ბიტკოინის ფასი დაუბრუნდება თავის ძველ ნიშნულს, როგორც იყო 3,000-ისკენ და არა 2250
ეს ტრანსფორმირებაც წარმატებით ჩაივლის, იმიტომ რომ ბიტკოინის საზოგადოება ამას მე დარწმუნებული ვარ მხარს დაუჭერს ბოლომდე და რაც თავარია სეგვიტორი როგორც ახალი შეთავაზება ბიტკოინის მიმართ წარმატებით განხორციელდება, რაც რა თქმა უნდა თავისთავად ცხადი ახალი გამოწვევების წინაშე დააყენებს კრიპტოვალუტების ბაზარს. და ზოგადად კრიპტოვალუტების ბაზარი თავიდან ბოლომდე ემორჩილებოდა ბიტკოინის ფასის კორექტირებას და თუ ავიღებთ ეთერიუმს, რიპლს და ლაიტკოინს, რომელიც შემდეგი სამი უმსხვილესი ვალუტაა და საერთო ჯამში 4 ვალუტას შეადგენს. ეგენიც გაიზარდნენ გუშინ. კრიპტოვალუტების 95%-ს ანალოგიურად კორექტირდებოდა მათი ფასის ამდღების განმავლობაში. ეთერიუმი ჩამოვარდა $132-ზე, იყო 400, მერე იყო 250, მერე ჩამოვიდა განახევდა $122-ზე, მაგრამ ბიტკოინის ფასის ზრდის კვალდაკვალ ასევე ლაიტკოინი იყო ჩამოსული 45-დან 32-ზე, რიპლი იყო ჩამოსული 28-დან 12-ზე, თეთრზე და ცენტზე და დღეს ანუ 2 დღეა უკვე აღიდგინეს მათ თავისი პოზიციები და დაიწყეს ბიტკოინთან ერთად ფასის და ანუ ჩვენ თამამად შეგვიძლია ვთქვა დღეს რომ სოფლიო ბაზარზე კრიპტოვალუტების კუთხით ბიტკოინის ფასი არის გადამწყვეტი, გამსაძღვრელი, არის ნიშნული, არის ასე რომ ვთქვა თამასა, რომელიც უშუალოდ ტარგეტირებს და პოზიციონირებს თუ რომელი სხვა კრიპტოვალუტები მე საუბარი მაქვს მხოლოდ დეცენტრალიზებულზე ხაზი მინდა გავუსვა, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ის დეცენტრალიზებული კრიპტოვალუტებია, რომელსაც ჩემი აზრით და არა მარტო ჩემი აზრით, ეს არის სოფლიო, ასე რომ ვთქვათ, შემდეგი ფორმაციის მომავალი, არის ბიტკოინი, ასე რომ ვთქვათ, ფლაგმანი თუ ფასი კრიპტოვალუტებზე გაიზრდება ან შემცირდება. და დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენ ვართ ისტორიული, ასე ვთქვათ, მოვლენების მომსწრე ბიტკოინთან მიმართებაში, ინოვაციებთან მიმართებაში და კიდევ ერთხელ მინდა დაუბრუნდე ბიტფიურის და ექსონიუმს, რომლის გამოსდაც წარმატებით ჩააბარა ექსონიუმმა და უკვე ჩვენთან საჯარო რეესტრის ბლოკჩეინიზაციის დროს გამოყენებული იყო ექსონიუმი, რა თქმა უნდა ეს ჩვენ მაშინ არ ვთქვით შეგნებულად, ვინაიდან ეს დაცხადებული არ იყო ჯერ კიდევ. თან ხა კოინდესკს დაუთმეთ რა როგორ არის. მატევი საქმიანმა დილამ რომ ჩვენ ზიადრე ისინი აშუქებდნენ ბიტკოინს. ხო. ამას უკვე ყველაფერში უკვე ქართული ფორბსიც. კი. მე მგონი ეს არის ხა ექსონიუმთან დაკავშირებით ეს 2 დღე დავალოდოთ და პლუს კოტირებები. ამ თემასთან მიმართებით. მინდა ასევე მაყურებელს მივმართო და ბიზნეს წარმომადგენლებს რომ დაინტერესდნენ ექსონიუმით, ეს არის exonium.com შეუძლიათ ისინი შევიდნენ თამამად, დარეგისტრირდნენ, მიიღონ უფრო მეტი ინფორმაცია და ეს არის შემდეგი გზა ბლოკჩეინისკენ. თქვათ, აღარ იქნება საჭირო რომელიმე მსხვილი მაინერის ამ მსხვილი IT კომპანიის დაქირავება მათთვის, რომ მათ დაიწყონ ბლოკჩეინიზაცია. ბლოკჩეინიზაცია, როგორც ჩვენ ადრე აღვნიშნეთ, როგორც ამას აღვნიშნოთ, არის უნიკალური საშუალება, რათა განახორციელო დროში, ხარჯებთან მიმართებაში და თვისობრივად ახალი პროდუქტის შექმნა, როგორც ბიზნესმა, ასევე ყველა იმ დაინტერესებულმა პირმა, რომელიც უშუალოდ დაწყებული მთავრობებიდან დამთავრებული ბიზნესით განახორციელონ თავიანთი ბიზნესების და ბიზნეს პროცესების. მადლობა რემიურ უმაშულს და ორგანიზ სასიხარულო ვარ, რომ ამის ყველაფრის ავანგარდში საქართველოში აჩორის საქართველოში ბაზირებული. კიდე ერთი მინდა აღვნიშნო, ამ კვირაში თუ არ ვწდები, ეკონომისტმა გააკეთა კიდე ერთი კარგი სტატია, სადაც საქართველოს როგორც ინოვატორი ქვეყანა მოხსენიებული იქნა. რეკორდი მოხსენით, ივნისშიც ვიყავით საქართველოს ეკონომიკაში, ივლისშიც ვართ ეკონომიკაში და დარწმუნებული ვარ, აგვისტოშიც ვიქნები და ზაფხულის სეზონი ეკონომისტმა ქართული ამბებით. ეკონომიკაში ალბათ ჩვენ მოხვედრილი 2008 წლის ომის შემდეგ არ ყოფილ ვართ, როგორც მოვიძიე ინფორმაცია და ერთი სტატია იყო, რომელსაც ახლა გაგახსენე. ეხლა ივნისში და ივლისში უკვე ვიყავით ეკონომიკაში, როგორც ყველაზე ინოვატორი ქვეყანა მსოფლიოში. მადლობა რემის, დიდი მადლობა რემის. ეხლა სუფლორს რომ მიუყვე იდეაში ალბათ ქალების ნარატივს წარმოადგენდი, თუმცა ამას ყველაფერს სულ რაღაც 7 წუთში გვანცალაღიძე გააკეთებს თავის არაჩვეულებრივ სტუმრებთან ერთად. ჩვენ დილის 8 საათისთვის 105 წუთი დააკლდება, ხვალ კვლავ ეთერში ვართ და სულ მალე
უკვე სულ მალე რა 3 საათზე უკვე ბექაბაციკაძეს დაელოდეთ და ჩაგაყენებთ საქმის კურსში ბიზნესის და ეკონომიკის მთავარი მოვლენების. აბა დროებით.